დილამშვიდობის ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების 2017 წლის მეორე კვარტალის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა. წლის მეორე კვარტალი ზარალი მხოლოდ ერთმა ბანკმა, იშ ბანკმა დაასრულა. ბანკის ზარალი მეორე კვარტალში 833,000 ლარი იყო. წმინდა მოგების მიხედვით კი ბანკების რეიტინგი შემდეგია. საქართველოს ბანკი 208 მილიონი 208,419,959 ლარი, მეორე ადგილზე TBC ბანკია 159,478,094 ლარით. მესამე ადგილზე ლიბერტი ბანკია 69,341,000 ლარით. მეოთხე ადგილს VTB იკავებს 15,795,000-ით. მეექვსეზე არის უკვე ბაზის ბანკი განლაგებული, მეშვიდეზე ბანკი ქართულ. მეშვიდე, მერვე, მეცხრე და მეათე ადგილებს კი ინაწილებენ ტერა ბანკი, რომელიც წარმოდგენილი არის 7,928,000 ლარიანი მოგებით, ხალიკ ბანკი საქართველოს 7,177,000, პროექტი ბანკი 6,900,000, უფრო მეტი, 6,529,000 და კრედო ბანკი ახლახანს ბანკად გადაკეთებული უწინ მიკროსაფინანსო კრედო, რომელიც არის უკვე სრულუფლებიანი საბანკო სტრუქტურა, მისი მოგება 5,689,423 ლარია. ჯამში მოგება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ყველაზე მეტი საქართველოს ბანკს გაეზარდა და ზრდამ 95 მილიონი ლარი შეადგინა. TBC ბანკის მოგება კი 57 მილიონი ლარით გაიზარდა. ლიბერტი ბანკის მოგების ზრდა წლიურად დაახლოებით 9 მილიონი ლარი გახდათ და 5 მილიონ მეტად გაიზარდა ხალიკ ბანკი. და აქ საუბარია ცადიათ წმინდა მოგებაზე. შედარებით შემცირებულია პროექტი ბანკის და ბანკი ქართუს წმინდა მოგებები. ჩვენ ხშირად გვხვდება თვალში ინფორმაცია ბანკების მიერ ჯარიმა საურავებით მიღებული ხშირად და თითქოს და კოლოსალურ შემოსავლებზე, ფინანსური ინსტიტუტების ზემოგებაზე, მოსახლეობის ჭარბვალიანებასა და ბიზნესის სექტორის შემცირებულ დაკრედიტებაზე, ეროვნულმა ბანკმა მომხმარებელს სადაო საკითხებთან დაკავშირებით ბლოგი შესთავაზა, მაშინ არის სრულად ასახული საბანკო ბაზრის საპროცენტო განაკვეთები და შემოსავლები, რომელიც ამ ფინანსურ ინსტიტუტებს აქვს. ბლოგში აღნიშნულია, რომ ქართული ბანკების აქტივების ხარისხი საკმაოდ მაღალია. 2016 წლის დეკემბრის მდგომარეობით სავალუტო ფონდის მონაცემებით 90 და მეტი დღით გადაგაცილებული სესხების წილი მთლიანი საკრედიტო პორტფელის 3,7% შეადგენს, რაც რეგიონშიც და ზოგადად საქართველოს მსგავსი ეკონომიკის მქონე ქვეყნებს შორის საუკეთესო მაჩვენებელია, ცხადია ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელია. მომგებიანობის მხრივაც ბანკების უკუგება საშუალოდ აქტივებზე 2,6% შეადგენს, ხოლო კაპიტალთან მიმართებაში 15-20%-ის ფარგლებში მერყეობს. შემოსავლიანობას მნიშვნელოვანწილად განაპირობებს აქტივების მაღალი ხარისხი და მასშტაბის ხარჯზე ეფექტიანობის და ბანკების შემოსავლების ანალიზისას საყურადღებო ტენდენციაა პროცენტული შემოსავლების შემცირება წილობრივად საკრედიტო პორტფელთან მიმართებაში, ეროვნულ ვალუტაში საპროცენტო სპრედი ვადიან ანაბარსა და სესხს შორის დინამიკაში იკლებს და მსოფლიო ბანკის მონაცემებით დღეისთვის ერთ-ერთი ყველაზე დაბალია რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით. ახლა რაც შეეხება დაკრედიტების სტრუქტურას. ქართული ბანკების მაჩვენებლები მნიშვნელოვნად არ განსხვავდება სხვა ქვეყნებისგან. შინამეურნეობის სესხები პორტფელის დაახლოებით ნახევარია. ელექტრონულმა ტექნოლოგიებმა და საკრედიტო გადაწყვეტილებების ავტომატიზაციამ ბევრად ეფექტიანი გახადა და მნიშვნელოვნად გაადვილა ფიზიკური პირების ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. სხვათა შორის ეროვნულ ბანკს არც იმის აღნიშვნა დავიწყებია, რომ სესხის აღების ასეთი სიმარტივე იმის რისკებსაც შეიცავს, რომ ფინანსურად გაუთვითცნობიერებელმა მომხმარებელმა არაოპტიმალური გადაწყვეტილება მიიღოს. ამ ფაქტორების გათვალისწინებით ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ მათ პოლიტიკაში გააქტიურებულია ფინანსური განათლების მიმართულება ცალკეულ მაღალრისკიან პროდუქტებზე, მთავრობასთან კოორდინაციით შეზღუდვების წესდება, როგორც ეს მოხდა მიმდინარე წლის დასაწყისიდან 100,000 ლარამდე უცხოური ვალუტის სესხების აკრძალვისა და ეფექტური საპროცენტო განაკვეთის ლიმიტის დაწესებით. ასევე შემუშავების პროცესშია რეგულაციები, რომელმაც უნდა უზრუნველყონ საკრედიტო საინფორმაციო ბიუროს მიერ ყველა მსხვილი საკრედიტო ორგანიზაციიდან ფიზიკური და იურიდიული პირების დავალიანების შესახებ ინფორმაციის მოგროვება, რის შემდეგაც შესაძლებელი იქნება სესხის მომსახურების კოეფიციენტის მოთხოვნების გავრცელება
არასაბანკო ფინანსურ ინსტიტუტებზე, სადაც ეგრეთ წოდებული უპასუხისგებლო დაკრედიტების რისკები არის საკმაოდ მაღალი. მოკლედ 2016 წლის 1 ივლისიდან ერთი ძალიან მაგარი შედეგები უნდა გაჩვენოთ. თუ გინდათ რომ მოგების თანამოზიარენი იყოთ, რაც ქართულ ბანკებს აქვთ, ამისთვის სწავლა და განათლება არის საჭირო. მოკლედ 2016 წლის 1 ივლისიდან ამ შემთხვევაში თუ გადავხედავთ შუალედს, თუ ჯამში მსოფლიოს მასშტაბით 258 სტუდენტმა გაიარა ჯიმეტის გამოცდა. ტესტირების საშუალო ქულა 558 იყო, შესაძლოა 800-დან და ეს 11 ქულით მაღალი მაჩვენებელია ვიდრე შტატებში გასულ წელს დაფიქსირებული შედეგები. ჯამში 42 ქვეყნიდან უფრო მაღალი შედეგები იყო ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში ბოლო წელს. რატომ არის ეს ყველაფერი საინტერესო და მნიშვნელოვანი? მარტივია, იმიტომ რომ ჯიმეთი ის ტესტებია, რომელიც განსაკუთრებით აქტუალურია ქართველებისთვის, შესაძლოა თქვენს გარშემოს ბევრისგან მოგისმენიათ, რომ ამ ტესტს აბარებენ. ამ პირადადაც გაქვთ თავადაც ჩაბარებული ეს ტესტი, რომელსაც მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში უკეთებენ ვალიდაციას და აბარებენ. გასული წლის შედეგებით საქართველოში ეს ტესტი მოკლედ ჯამში სულ 112 ადამიანს ჩაუბარებია. საქართველოში საშუალო ქულა ამ ტესტების მიხედვით 583-ია მაქსიმალური 800-დან. თუ მოგეჩვენებათ, რომ ეს დაბალი მაჩვენებელია, შეგახსენებთ, რომ მსოფლიოში ყველაზე მაღალი ქულა 558-ია. ანუ საქართველოს ამ შედეგების მიხედვით რეიტინგში სადღაც მე-14 ადგილზე გამოდის სლოვენიას და ჩეხეთს შორის. Clear ratings რომ გადავხედოთ, პირველ ადგილზე ახალი ზელანდია, 175 აპლიკანტის საშუალო ქულა 624-ს მიაღწია. მეორე ადგილზე სინგაპურია, მას მოყვება ავსტრალია საშუალო ქულით 610, არგენტინა 607 ქულით და დიდი ბრიტანეთი, სადაც ჯიმატის გამოცდაზე სულ 1694 აპლიკანტმა სცადა ხარისხის მიღება და მათმა საშუალო ქულამ 598 შეადგინა. ბელგიაში 596, პოლონეთი, ბულგარეთი და ავსტრალია შესაბამისად 586 და 595 არის პოლონეთი, ანალოგიურად ჩილეში კი არის 585. მოკლედ 20-ს უნგრეთი ასრულებს 575 ქულით და ამაში ვერ ხვდება ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც საშუალო ქულა როგორც მოგახსენეთ 557-ია. ნუ თავი იმით უნდა დავამშვიდოთ, რომ ჯიმატის მიმართულება ეს არის მინიმუმის მიმართულება, რომელშიც ქართველები ძალიან მაგრად ემზადებიან და აი შედეგები, რომელიც ინვესტოპედიამ გამოაქვეყნა ამას ცხადყოფს და ადასტურებს. ჩემი მხოლოდ პროლოგის დასასრული მოვიდა, მე საკმაოდ აქტიურად ვიქნები პროლოგის ამ და სხვა ნაწილში დღესაც ცხადია ჩართული, თუმცა მაქვს პატივი ანა ლაპიაშვილი კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ და მას გადავწე, ასე ვთქვათ, სადავეები საქმიანი დილის პროლოგის ანა გიმშვიდობის. გიორგი, ჩვენ განათლებას ძალიან ხშირად უთმობთ დროს და აქვე აღნიშნოთ, რომ განათლება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსაზღვრელი, რამაც შეიძლება ქვეყანას წარმატება და ეკონომიკური ზრდა მოუტანოს. კიდევ რამდენიმე მიმართულება და შედეგი არსებობს, რომელიც ეკონომიკური წარმატების ძირითად მაჩვენებელს, პროდუქტიულობას განსაზღვრავს და რაც უფრო პროდუქტიულად მუშაობს ქვეყანა, მით უფრო მეტი ფულის მოზიდვა შეუძლია, მისი ერიკი შესაბამისად უფრო მდიდარია. Expect Market-ის ექსპერტებმა მსოფლიოს მასშტაბით 36 უმსხვილესი ქვეყანა ერთმანეთს სამუშაო საათების და პროდუქტიულობის მიხედვით შეადარეს და შემდეგი რეიტინგი შეადგინეს კვლევის მიხედვით, რომელსაც ახლა გაგაცნობთ. Expect Market-ის ყველაზე პროდუქტიული ქვეყნების სიები ლუქსემბურგით იწყება, ქვეყნის პროდუქტიულობა საათში არის $67 და 80 ცენტი. ნორვეგიაში ეს მაჩვენებელი $42-ზეა. შვეიცარიაში კი თითქმის $50-ზე, უფრო ზუსტად $49.60-ზე. დანიაში ქვეყნის პროდუქტიულობა საათობრივად არის $27 და 80 ცენტი. ისლანდიაში $36-ზე მრგვალდება, $36.10. ამერიკის შეერთებულ შტატებში კი $33.7 ავსტრალიაში $33.36 საათობრივი პროდუქტიულობა, ირლანდიაში $33.32 და ჰოლანდიაში $31.4. აი ათეულს ასრულებს შვედეთი, სადაც ქვეყნის პროდუქტიულობა საათობრივად $31 განისაზღვრება. ამ ჩამონათვალში საქართველოს პროდუქტიულობა პრინციპში დაცვლილი არ არის, მაგრამ რეიტინგში 20-ში ასევე არიან გერმანია, ავსტრია, ფინეთი, კანადა, საფრანგეთი, ახალი ზელანდია, დიდი ბრიტანეთი, იაპონია და ისრაელი. და ამ ქვეყნებს თუ გადავხედავთ,
კარგია რომ არ ვამბობ საქართველოს ადგილი რომელიც შეიძლება ყოფილიყო, იმიტომ რომ ყველა არის მაღალ განვითარებული ქვეყანა შესაბამისი ბიუჯეტის მოცულობით და შესაბამისად არის დათვლილი ეს შემოსავლები. პროდუქტიულობა. საათობრივად. ამბობენ პროდუქტიულობა ძალიან წევს ნაყინიო, ხო და კიდევ ერთი ამბავი, რომელიც ამ ცხელწამში მაყურებლებისთვის მომზადეთ, სურსათის უნებლობის აგენტოს მიერ გავრცელებულ კიდევ ერთ ინფორმაციას უკავშირდება, ამჯერად დადებითი შედეგები გვაქვს და იმის ფონზე რომ აქამდე ამ მიმართულებით ხო ცუდ შედეგებს და ინფორმაციებს გაწვდით, ესეც მნიშვნელოვანია იცოდეთ. მოკლედ, სურსათის ეროვნული სააგენტოს ცნობით, ქართული წარმოების 21 დასახელების ნაყინის 105 ნიმუშს პათოგენურ მიკროორგანიზმებზე, სალმონელასა და ლისტერია მონოციტოგენოზზე ლაბორატორიული კვლევა ჩაუტარეს. უწყების განცხადებით, შემოწმებულებს შორის არის ვანილის, ჭიქის, საოჯახო, კაკაოს, ყავის, შოკოლადის, ხილის, ესკიმო და ასე შემდეგ სხვადასხვა ბიზნეს ოპერატორების მიერ წარმოებული პროდუქცია. ლაბორატორიული კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ნაყინის 105 ნიმუშიდან, ანუ 105 ნიმუში შეამოწმეს, არც ერთი არ არის დაბინძურებული პათოგენური მიკროორგანიზმებით და ამას ადასტურებს სურსათის ეროვნული სააგენტო. მოკლედ, თამამად შეგიძლიათ გაიგრილოთ თავი ნაყინით, ტანიც გაიგრილეთ თუ გნებავთ, ამას ადასტურებს სურსათის ეროვნული სააგენტოც და კიდევ საკმაოდ ბევრი კარგი ამბავი გვაქვს თქვენთვის. ვერ ვთქვათ გრილი, მაგრამ შემონახული დილის განმავლობაში და შემდეგი 3 საათის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად ვაპირებთ თქვენთვის შრომას და მოდი ამაში ერთად დავრწმუნდეთ და ვნახოთ დღევანდელი გადაცემის ვიდეო ანონსი. აგვისტოს საქმიანად იწყება კნიკის გენერალურ დირექტორთან, საზააბაშიძესთან და ბესონ ამჩავაძესთან ერთად. მარიამ ადამია მასპინძლობს ნატალია ბახტაძე ენგლენდერს. ვიკა ქარდავა თიელომინაძეს თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორს. დილა საქმიანად იწყება და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ვიდეო ანონსის შემდეგ უნდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი რეიტინგი. დღესდღეობით YouTube-ზე მილიარდზე მეტი ადამიანია დარეგისტრირებული და ატვირთული ვიდეოების რაოდენობა 81,741,760 აღწევს. ვიდეოების ნახვა კი ყოველ წამს იმატებს მომხმარებლების რაოდენობას. თუმცა წამობრუნდა ალბათ ვერ, იმიტომ რომ აპლიკაციის შესავსებად ცოტა მეტი დროა საჭირო. YouTube-ის პლატფორმას ძალიან აქტიურად იყენებენ მომღერლები, ბლოგერები და კინოგამქრალებლები. ყველაზე ნახვედი ვიდეოების ათეული კი ნეტგაზეთმა შემოგთავაზა და სიამოვნებით გაგიზიარებთ. პირველ ადგილზე სწორედ ეს მუსიკალური კლიპია, რომელიც Forza 7-ისთვის დაიწერა და 2013 წელს ავტოსაგზაო შემთხვევაში გარდაცვლილ პოლ უოკერის ხსოვნას მიეწუნა. ვიდეოს 2,661,671 ნახვა აქვს. თქვენ იქნებით შემდეგი თუ კი დაინტერესდებით რომელ კლიპზე ეს საუბარი. მას მოყვება პოზიციურად ლუის ფონსის სიმღერა, რომელიც თელმა მსოფლიო მალევე აიტაცა და რამდენიმე თვის წინ აიტვირთა სულ რაღაც YouTube-ზე და უკვე მოახერხა, რომ არსებული რეკორდების გაუმჯობესება ეთავა და ათეულშიც მოხვედრილიყო. ვარაუდობენ, რომ ლათინო ამერიკელი შემსრულებლის ვოკალს მალე ვიხილავთ პირველ ადგილზე. ამ დროისათვის კი მისი მნახველების რაოდენობა 2,931,654,125-ია. მას მოყვება სამხრეთ კორეული შემსრულებელი ფეისვაი, რამდენიმე წლის წინ მოახერხა მას სხვათა შორის მთელი სამყარო ელაპარაკებინა. ეს სიმღერა ისმოდა ყველგან, მარტივი ტექსტი და მოძრაობები ალბათ არის მიზეზი, რის გამოც ვიდეო ძალიან პოპულარული გახდა და ამ დროისათვის მისი მნახველების რაოდენობა 2,946,646,606 შეადგენს. 23 წლის კანადელი მომღერალი, რომელიც შემდეგ პოზიციას იკავებს, 15 წლიდან მოყოლებული არასდროს რჩება ყურადღების გარეშე და მასზე ყვითელი ტაბლოიდები ხშირად საუბრობენ დაუსრულებლად. იყიდება მისი ალბომები, მუდმივად ემატება ფანები და არც გასაკვირი არ არის, რომ YouTube-ზე ის ყველაზე პოპულარული ვიდეოების სიაში მოხვდა, რადგან ჯასტინ ბიბერის ბიოგრაფია საერთოდ YouTube-დან დაიწყო. 2,688,827,428 ნახვა აქვს ამ სიმღერას.
და შემდეგი ეს არის ბრიტანელი შემსრულებელი ბრუნო მარსი კოლაბორაცია წარმატებული, რომელიც საკმაოდ პოპულარულია. კომპოზიციამ წარმატების გარდა 2 მილიარდზე მეტი ნახვა მოაგროვა YouTube-ზე. ამ დროისათვის დაახლოებით 2 მილიარდ ნახევარი არის მისი მნახველების რაოდენობა. როგორც აღმოჩნდა, შესაძლოა თქვენი ახლობლების, თქვენი შვილების ან თუნდაც თქვენთვის საყვარელი მულტფილმიც ხდება ამ ჩამონათვალში. ეს არის მაშა და დათუნიას ისტორია. არა მარტო ქართველი ბავშვების საყვარელი გასართობია, არამედ მთელი მსოფლიო აქტიურად უყურებს მის ახალ სერიებს და 2 მილიარდს აჭარბებს YouTube-ზე მისი მნახველების რაოდენობა. აი, შემდეგ პოზიციაზე კი ამერიკელი country-ის შემსრულებელი Taylor Swift-ია. დიდი ხანია ის იპყრობს მსმენელების გულებს. მისი მუსიკალური ალბომები ყოველთვის გაყიდვადი იყო, როგორც აღმოჩნდა, YouTube-ზე პოპულარობას ბევრს არ უთმობს და არც ვიდეოს ნახობით ჩამორჩება ვინმეს. დაახლოებით 2 მილიარდ 200 მილიონი მნახველი ყავს მას YouTube-ის ოფიციალურ გვერდზე. ესპანელი შემსრულებელი უკვე მრავალი წელი ახერხებს მსმენელების გულის მოგებას და მისი ვიდეო კლიპი, რომელიც 2014 წელს არის YouTube-ზე ატვირთული, დღემდე ყველაზე პოპულარული ვიდეოების სათავეშია. ეს სწორედ შემდეგი კლიპი გახლავთ და მისი მნახველების რაოდენობა დაახლოებით არის 2 მილიარდ 270 მილიონი. აი, შემდეგ ინგლისიაზე, რომელიც 2014 წლიდან ამ დრომდე დაგანო. დროს სხვა სიმღერებთან შედარებით უფრო მეტია, მაგრამ დიდი ყურადღებით გიყურებთ მომავალებელი და გისმენთ. შემდეგი არის Maroon 5. ერთ-ერთი იმ ჯგუფებს შორის, რომელსაც ძალიან წარმატებულად აქვთ მუსიკალური კარიერა წლების განმავლობაში დაგეგმილი და საქმიანობას წლების განმავლობაში ახალ-ახალი სიმღერებით აგრძელებენ. მათი ერთ-ერთი ბოლო სიმღერა ზუსტად ამ მაჩვენებლის დასტურია, მათ შორის YouTube-ზეც, რომლის მნახველთა რაოდენობაც 2 მილიარდ 206 მილიონს უწოდება დაახლოებით და ამ ათეულში ბოლო პოზიციაზეა კეტი პერის სიმღერა, რომელიც მრავალი წელია მთელი მსოფლიოს მასშტაბით საკმაოდ მოსმენადია. ჩაწერილი აქვს რამდენიმე სტუდიური ალბომი და მიღებული აქვს MTV-ის ჯილდოები, Grammy-ის ნომინაციები და ითვლება ერთ-ერთ წარმატებულ ქალადაც ამერიკაში. ამიტომ მისი ვიდეოს ხილვა YouTube-ის ყველაზე პოპულარულ ვიდეოებში გასაკვირი ალბათ არ არის. აი, მნახველების რაოდენობას რაც შეეხება 2 მილიარდ 178 მილიონს უწოდება დაახლოებით. ასეთი არის ათეული YouTube-ზე არსებული ოფიციალური ეს არის მიმდინარე რეიტინგი, ხო? ეს არის მიმდინარე რეიტინგი, მაგრამ ამ ათეულში არ ხვდება სიმღერა, რომელიც ალბათ ყველაზე ხშირად არის ცოცხლად შესრულებადი, რომელიც ამ შემთხვევაში გერგი შენ დაბადების დღეს აღსანიშნავად იქნება. მე მხოლოდ შემიძლია პირდაპირ ეთერში მოგილოცო, მეტი არაფერი. სხვა დანარჩენი კეთილი სურვილები. დიდი მადლობა. მადლობა. ასეთი გვაქვს დღევანდელი დღე და გიორგის დაბადების დღეს ფოტოშორის არ ხვდება კალენდრის სკოლაში. ნუ იმედი მაქვს ნილონ გურაშვილი ამ შესახებ გამაფრთხილებდა, მაგრამ აი რა მოხდა ამას ნახავთ კალენდრის დღევანდელ სკოლაში. 1492 წლის 3 აგვისტოს ესპანელი მოგზაური ქრისტეფორე კოლუმბის 3 გემით თავის პირველ მოგზაურობას იწყებს, რომლის მიზანსაც ევროპიდან ინდოეთისკენ მოკლე გზის და ასევე ახალი კონტინენტის აღმოჩენა წარმოადგენდა. მისმა გემებმა სანტა მარიამ, პინტამ და ნინიამ კანარის კუნძულებს დასავლეთიდან შემოუარეს და ატლანტის ოკეანის გადალახვის შემდეგ ჩრდილოეთ ამერიკის სან სალვადორის კუნძულს მიაღწიეს. კოლუმბმა პირველად გადაცურა ატლანტის ოკეანის სუბტროპიკულ და ტროპიკულ ჩრდილოეთ ნახევარსფეროს პოლუსში და პირველმა ევროპელობიდან შეცურა კარიბის ზღვაში. სულ კოლუმბმა 4 მოგზაურობა განახორციელა. მისი პირველი ექსპედიცია 1492 წლის 3 აგვისტოს დაიწყო და 1493 წლის მარტში დასრულდა. 1922 წლის 3 აგვისტო ქართველი ფეხბურთელის ავთანდილ ღოღობერიძის დაბადების დღეა. ბასა, როგორც მას ეძახდნენ, სოხუმში დაიბადა. 1940-41 წლებში თამაშობდა სოხუმის დინამოში. მეორე მსოფლიო ომის პერიოდში არმიის რიგებში იყო. მონაწილეობდა კავკასიონისთვის ბრძოლაში. 1944 წლიდან ღოღობერიძე თბილისის დინამოში იწყებს თამაშს. 17 წლის განმავლობაში იცავდა გუნდის ღირსებას. ჩაატარა საკავშირო ჩემპიონატის 341 მატჩი, გაიტანა 127 ბურთი, რაც საკავშირო პირველობებზე დინამოელ ფეხბურთელებს შორის საუკეთესო შედეგად ითვლებოდა. ცნობილია ავთო ღოღობერიძის რეკორდი, რომელიც მან 1950 წელს ჩემპიონატზე 25 ბურთის გატანით დაამყარა.
ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიანი დილას საწარმოო საქართველოში გერმანული საკონსულტაციო კომპანია GFA Consulting Group-ის ექსპერტებთან ერთად მაღალი საექსპერტო პოტენციალის მქონე სექტორების შესწავლას იწყებს. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, ქართველი და უცხოელი ექსპერტები ერთად შეაფასებენ სხვადასხვა ინდუსტრიების საექსპორტო პოტენციალს, რის შემდეგაც შერჩეული სექტორების სპეციფიკის და გამოწვევების გათვალისწინებით ისინი შეიმუშავებენ შესაბამის სტრატეგიას და ექსპორტის ხელშემწყობ შედეგებზე ორიენტირებულ აქტივობებს. ამასთან სამინისტროს ინფორმაციით სექტორების შერჩევა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ განხორციელებულ კვლევებსა და სექტორულ შეფასებებზე, ასევე საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკაზე დაყრდნობით მოხდება. Სხვადასხვა როგორც ამაზე ანონსიც ითქვა, დღეს ამ და სხვა თემებზე ჩვენ ზვიად გვლივიძეს უმასპინძლებთ, რომელიც აწარმოებს საქართველოში ექსპორტის მიმართულებას ხელმძღვანელობს, წლებია ვიცნობ ზვიას და ერთი გამორჩეული მენეჯერია, განსაკუთრებული უნარებითა და თვისებებით, ენერგიით, რომელიც ძალზე წაადგება მარიანა მორგოშიას უწყებას და მთლიანად ეკონომიკის სამინისტროს გუნდს. მიღმა ყველაფრის აწარმოებს საქართველოში დაფინანსებულია და სწორედ ერთ-ერთი გამორჩეული პროექტია კომპანია შარავანდი, რომელიც გუშინ გახდა სწორედ აი ტრაგიკული შემთხვევის მსხვერპლი გულისხმობ კომპანია, თავად გულისხმობ ხანძარს, რომელიც აეროპორტის ტრასაზე წარმოიქმნა. ჩვენ ალბათ დავინტერესდებით ეკონომიკის სამინისტროში, თუ რას გეგმავენ კომპანიის მესვეურები თავად და აწარმოებს საქართველოში ჩართულობა როგორ იქნება ამასთან დაკავშირებით. გუშინ გვიან საღამოს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით აუცილებლად მეტი ინფორმაცია სულმარლი გოცოდინება და მას მაყურებელს, საქმიანი დილის მაყურებელს და საქმის კურსის მაყურებელს აუცილებლად შევთავაზებთ. საინტერესო იქნება ასევე აწარმოოს საქართველოს ის პროექტი, რომელთან დაკავშირებით საუბრობთ და უფრო მეტ დეტალს უკვე გამოშვების სრულობისას უნდა დაელოდოთ. ერთ შეხება დანარჩენს საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურს აუდიტის დამოუკიდებელ საზედამხედველო ორგანოთა საერთაშორისო ფორუმის სრულუფლებიანი წევრის სტატუსი მიენიჭა, რაც გადაწყვეტილებების მიღებისას ხმის და სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობის უფლებებს იძლევა. აუდიტის დამოუკიდებელ საზედამხედველო ორგანიზაციათა საერთაშორისო ფორუმი 2006 წლის 15 სექტემბერს არის დაარსებული და 18 იურისდიქციიდან წარმოდგენილი აუდიტის დამოუკიდებელი საზედამხედველო ორგანოს მიერ. დაარსების დღიდან IFR-ის წევრთა რაოდენობა მსოფლიოს მასშტაბით ზრდადია და დღეისათვის ის 52 იურისდიქციის ფარგლებში არსებულ საზედამხედველო ორგანოებს აერთიანებს. ახსრულების ეროვნული ბიურო კი მოქალაქეებს ახალ სერვისს ელექტრონულ მაღაზიას თავაზობს, გვერდზე განთავსებული იქნება საახსრულებელ წარმოების ფარგლებში დაყადაღებული ქონება საბაზრო ღირებულების 80%-ად. eShop NBA Go-G ნებისმიერ ფიზიკურ და იურიდიულ პირს საშუალებას მისცემს, რომ სახლიდან გაუსრულებლად მისთვის კომფორტულ გარემოში სასურველი ქონება შეეწინონ. თბილისის მერია პეკინის ქუჩაზე ცალმხრივი მოძრაობის შემოღებაზე ფიქრობს. დავით ნარმანიამ თბილისის მთავრობის ხდომაზე განაცხადა, რომ პეკინის გამზირზე ცალმხრივი მოძრაობის დაწესების თაობაზე კვლევა მიმდინარეობს. ამ დროისთვის პეკინზე პირველი ეტაპის სამუშაოების 90%-ზე მეტი უკვე დასრულებულია. წყალმომარაგების ქსელზე სამუშაოები დასკვნით ეტაპზეა, მიმდინარე კვირიდან კი უკვე GVP-ის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ქუჩის მარჯვენა მხარეს დაიწყავს. პროცესი დადგენილი გეგმა გრაფიკის მიმდინარეობს, რათა 10 სექტემბრისათვის სასწავლო წლის დაწყებამდე თანამოქალაქეებმა ქუჩაზე გადაადგილება შეუფერხებლად შეძლონ, განმარტავს დედაქალაქის მერი. სხვათა შორის მორიგი საჯარო განხილვა გენერალური გეგმის პროექტისა, იგეგმება შემდეგ ორშაბათს ტექნოპარკში და მე იმედი მაქვს, რომ ამ თემაზეც იქნება საუბარი. გულისხმობ პეკინის გამზირის ცალმხრივ სატრანსპორტო მოძრაობად ჩამოყალიბებაზე საკმაოდ სერიოზული აზრთა სხვადასხვაობაა. და ასევე იმეც გამოთქვა, რომ კვირის დასაწყისში ამ საჯარო განხილვისას ამ კონკრეტულ თემაზე მერიის მესვეურების პოზიცია უფრო ნათელი იქნება. რა თქმა უნდა, დავალოდებით, შესაძლოა ამ სატელევიზიო სეზონზე ამ ყველაფრის შეჯამება ვერ მოხერხდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, სექტემბრისათვის თემა აქტუალური იქნება და 10 სექტემბერს უკვე ვნახავთ, რამდენად იქნება დასრულებული პეკინის გამზირი და როგორ იქნება სარეაბილიტაციო სამუშაოების შედეგები. დედაქალაქში კი 512 ეგრეთ წოდებული ხრუშოვკაა, მათი უმეტესობა ვაჟა-ფშაველას კვარტალებში, ქავთარაძის ტერიტორიაზე, კრძანისის რაიონში, ნამტლუხსა და დიღმის მასივშია განთავსებული. მენაშენთა ასოციაციის ხელმძღვანელი ირაკლი როსტომაშვილი საქმის კურსთან ამბობს, რომ მსგავს შენობებში 12,000-მდე ოჯახი ცხოვრობს. ის ასევე აღნიშნავს, რომ ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლებას 20-25 წელი დასჭირდება. რაღაცა მე მგონი მორიგის სიგიჟე ან სიფსიხეა ეს რაღაც ხრუშოვკები, რომელიც ქართული ოცნების
კანდიდატის ვიდეო მიმართვის შემდეგ მისი ჩათვლით ლამის ყველა პოლიტიკურმა პარტიამ აიტაცა. არ ვიცი, დაველოდოთ რაღაც კონკრეტულ გათვლებს, მე ბიზნეს პროექტებს. ეს ციფრები და რიცხვები თუ გექნებათ ხელში მობრძანდით აქა. საკმაოდ საინტერესოც ვიცით მაგ თემაზე საუბარი, თვლაცაც არ აგვიშავს რა. თორე და იმედია რომ ეს თქვენი ბიზნეს გათვლები იქნება ციფრებით და რიცხვებით გამყარებული, თორემ ხრუშოვკების რეაბილიტაციის თემა ისეთ სახეს იძენს ყოველი არჩევნების წინ დაახლოებით როგორც საბჭოთა ანაბრების დაბრუნების თემა იყო. ამიტომ ბიზნესაც მოусმინოთ და რაც თავარია, კეთილი ინებეთ და ადამიანების წინაშე ანგარიშვალდებულებისთვის კონკრეტული დასაბუთება წარმოადგენთ. ანა, მეტიათესი არ არის ცოტა მომრჩეველი, ნამდვილად საინტერესო გათვლა შეიძლება არსებობდეს ამასთან დაკავშირებით, თუმცა მნიშვნელოვანია ყველა ის დეტალური გეგმა და ანალიზი, რომელთან დაკავშირებითაც მათ შორის პოლიტიკოსები საუბრობენ და მათაც ჭირდებათ პასუხები კითხვაზე, როგორ აპირებენ, რომ ეს ცვლილება განახორციელონ და დავალდებით რა თქმა უნდა რიცხვებს და გეგმას, რომელიც ამ დროისათვის ჩვენი ინფორმაციით ჯერჯერობით ბოლომდე დაწერილი არ არის. თუმცა დაპირებები უხვად გაიცემა. ბათუმში კი მოძრავი მიკროავტობუსების ტექნიკური დათვალიერება დასრულებულია. მიკროავტობუსების მონიტორინგი ბათუმის მერის საქალაქო სატრანსპორტო განყოფილების თანამშრომლება უკვე განახორციელეს. შემოწმდა სატრანსპორტო საშუალების ვიზუალურობა, სავარძლების რაოდენობა, მათ შორის დაშორების მანძილი და სხვა სტანდარტები, რაც მგზავრების უსაფრთხო გადაყვანისთვის არის აუცილებელი. გამოვლინდა დარღვევებიც, რის შესახებაც მძღოლებმა გაფრთხილებები მიიღეს და გაუთვალისწინებლობის შემთხვევაში მიკროავტობუსების მფლობელები მომავალში უკვე დაჯერიმდებიან ან საერთოდ სამარშრუტო ხაზიდან მოიხსნებიან. ქალაქში მოძრავი მიკროავტობუსების ტექნიკურ დათვალიერებას კი ბათუმის მერია ყოველწლიურად ახორციელებს. კომპანია ნიკორამ ბრუნვის 15% ზრდასთან დაკავშირებით განაცხადა. ნიკორა არ აქვეყნებს აუდირებულ კვარტალურ ფინანსურ მონაცემებს, თუმცა მენეჯმენტში ამბობენ, რომ კომპანია მოსალოდნელზე უკეთეს შედეგებს მიაღწია 2017 წლის პირველ კვარტალში. იანვარ-მარტში ბრუნვამ 74.7 მილიონი ლარი შეადგინა, რაც დაგეგმილ დაახლოებით 70 მილიონზე მეტი იყო და 15%-ით აღემატებოდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდს. ერთობლივი და საოპერაციო საქმიანობიდან კი მოგება დაგეგმილ 4,4 მილიონს 4,7 მილიონით აღემატება. უკრაინული ავიაგადამზიდავი Ukraine International Airlines-ი შიდა რეისებზე ეკონომ კლასში ფასიანი კვების მომსახურების სერვისს აბრუნებს. ამ მიერიდან გაფრენამდე მინიმუმ 36 საათით ადრე მგზავრს ავიაკომპანიის ვებგვერდზე კვების შეკვეთა შეუძლია, რომელიც შემდგომ გაცხელებას აღარ საჭიროებს. სისტემა საშუალებას იძლევა მგზავრმა რამდენიმე კერძი ერთდროულად შეუკვეთოს და საფასურის გადახდა უკვე საბანკო ბარათით განახორციელოს. ყაზახეთის უმსხვილესი ავიაკომპანია რასტანასა და ყაზახეთის სახელმწიფო რკინიგზას 2017 წლის ბოლომდე სატვირთო ავიაკომპანიის დაფუძნების გეგმა აქვთ. ამის შესახებ განცხადება ყაზახეთის ინვესტირებისა და განვითარების საკითხებში ვიცე-მინისტრმა ალიკ აიდარბაევმა გააკეთა. მიღებულია გადაწყვეტილება, რომ ყაზახეთის ეროვნული რკინიგზა ავიაკომპანიას ერასტანასთან ერთად შექმნის. დღეისთვის კი რკინიგზა ეძებს პარტნიორს, რომელიც ამ მიმართულებით იმუშავებს. ჩვენს გეგმებშია, რომ წლის ბოლომდე შეიქმნას კომპანია და მოვიზიდოთ თუნდაც ორი საჰაერო ხომალდი, რათა საქმე დავიწყოთ, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ ყაზახეთში სატვირთო ავიაკომპანია ამ დროისთვის არ ფუნქციონირებს. ახლა უფრო ფართო ბაზრებზე უნდა გავიდეთ. ტესლას მზის პანელებიანი სახურავების ფასი სტანდარტული პანელების ფასზე 20%-ით ნაკლები იქნება. ამის შესახებ ინფორმაციას თავად კომპანია ავრცელებს. იჰებითეთის ცნობით ტესლას მზის პანელებიანი სახურავის 1 კვადრატული მეტრი ეღირება $215. ტესლასა და SolarCity-ის მიერ წარმოდგენილი ერთობლივი კონცეფტი კი მომხმარებელს მზის სახურავების 4 ვარიანტს თავაზობს. მინის, ტექსტუალურს, ტოსკანურსა და თუნუქის მსგავს. პრეზენტაციის დროს ილონ მასკმა განაცხადა, რომ ეს სახურავი სტანდარტულზე უფრო გამძლე და იაფი იქნება და თან ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. მისივე განმარტებით, რადგან ეს სისტემა ელექტროენერგიის ხარჯებზე ბევრად მცირეა, მოთხოვნა და ინტერესი საკმაოდ მაღალია. როგორც ის აღნიშნავს, მზის ელემენტებიანი სახურავი შესაძლებლობას იძლევა სახლი აბსოლუტურად ენერგოდამოუკიდებელი იყოს. მას კი ხაზს უსვამს, რომ მათ მზის პანელებიანი სახურავი ნებისმიერი ოჯახისათვის ხელმისაწვდომი იქნება და ფასის გამოცხადების შემდეგ მომხმარებელს საშუალებას მისცემს ტესლა, რომ ახალ სახურავებზე წინასწარი შეკვეთები განახორციელონ. წინასწარი შეკვეთის ფასმა კი დაახლოებით $1000 შეადგინა. და Facebook-ი არანაკლებ პოპულარული
კომპანიამ სპეციალურად სახლში ვიდეოზარების მისაღებად მოწყობილობას ქმნის, რომელიც მათ ექსპერიმენტული ლაბორატორიის პირველი მნიშვნელოვანი პროდუქტს წარმოადგენს. ინფორმაციას თავად Bloomberg-ი ავრცელებს და აღნიშნავენ, რომ device მომავალი წლის ზაფხულში F8 კონფერენციაზე წარადგენენ, მას ექნება დაახლოებით 15 ინჩიანი სენსორული ეკრანი, smart კამერა, აუდიო, მისი ოპერაციული სისტემა კი დახვეწილი ხელოვნური ინტელექტი იქნება. კამერა შეძლებს 360 გრადუსიანი ვიდეოს ჩვენებას და კონკრეტულ სახეებზე ან ნივთებზე ავტომატურად მიახლოებას და ფოკუსირებას. ახლა კი დღევანდელ დღის წესრიგსაც უნდა გადავხედოთ. საკმაოდ აქტიურად იწყება დილა ნინგოროყვაშვიდომარში მთავრობის ხდომა ჩანიშნული 10 საათზე და მინისტრთა კაბინეტის წევრები სწორედ მთავრობის ადმინისტრაციაში შეიკრიბებიან. ასევე 10 საათზე საქართველოს რკინიგზაში საფრანგეთის რკინიგზის ექსპერტთა და საქართველოს რკინიგზის თანამშრომლების შეხვედრას გამართავს. ფრანგი და ქართველი რკინიგზელების ძირითადი განხილვის თემა 34 ევროდირექტივა, რომელიც რკინიგზის სტრუქტურულ რეფორმას შეეხება. 11 საათზე კი სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე და შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის წარმომადგენელი ლია მელაძე ივლისისთვის საერთაშორისო ვიზიტორების სტატისტიკურ მონაცემებს შეაჯამებენ. აი ამ რიცხვებზე ხვალ ვისაუბრებთ. დღეს კი 11 საათზევე ვისოლი რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომთან ერთად ჩქაროსნული ავტომაგისტრალის გორის მონაკვეთზე მდებარე დასვენების და მომსახურების კომპლექსის ტერიტორიაზე ელექტრომობილების დამტენ მეორე სადგურს გახსნის და პირველად საქართველოში ეკო დრაგს ელექტრომობილების ავტორბოლასაც გამართავს. 12 საათზე კი შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე მზაზე სოფრომაძე გეგმავს ბრიფინგის გამართვას თემაზე სამუშაო მაძიებელთა პროფესიული მომზადება გადამზადების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 10 შემდუღებელია პოლონეთში გადამზადებული და დასაქმებული. 12 საათზე ისევ შრომის უსაფრთხოების კანონთან დაკავშირებით გაიმართება სამუშაო შეხვედრა. ამ ყველაფრის საქმის კურსში რა თქმა უნდა ზუსტად 15 საათზე იქნებით ბექა ბაციკაძესთან ერთად და საინტერესო ამბებს შემოგთავაზებთ ყველა ამ თემასთან ერთად. აი ახლა კი დრო არის რომ უკვე ვალუტის კურსის შესახებ მოვისმინოთ ინფორმაცია, რომელსაც გიორგი წარმოგვიდგენს. ლარი პრინციპში ლარი დოლართან მიმართებაში პრინციპში იგივე ნიშნულზეა 2 ლარი და 39.9 თეთრი ღირს გამყარებულია შედარებით ევრო, რომლის კურსი დღეისთვის უკვე 2 ლარი და 93 თეთრია. გაუფასურდა თურქული ლირა და მისი შეძენა 68 თეთრად შეგეძლებათ. აი ფუნტის ფასი კი 3 ლარი და 17 თეთრია. ამასობაში ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 40 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების ერთწლიანი 364-იანი ვადიანი ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ეროვნულმა ბანკმა დაადასტურა ოფიციალურად, რომ აუქციონში მონაწილეობა კვლავ 8 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნა 125,800,000 ლარი გახლდათ. შეგახსენებთ კიდევ ერთ ინფორმაციას, რომ წელს ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონებზე უკვე ჯამში გუშინ დავითვალეთ 109,750,000 დოლარი შეისყიდა. წლის დასაწყისიდან ეროვნულმა ბანკმა რეზერვები 7 ჯერ შეავსო. აქედან 70 მილიონი დოლარის შესყიდვა ივნისში მოხდა 4 აუქციონის შედეგად, ხოლო ბოლო აუქციონი გუშინ გაიმართა და სებმა დამატებით 20 მილიონი დოლარი შეისყიდა. 2017 წელს ეროვნულ ბანკს დოლარი ჯერჯერობით არ გაუყიდებს. დღევანდელი დღე შემილია იდეაში ეროვნული ბანკის დღესაც გამოვაცხადო, ვატყობ იმდენი ინფორმაციაა, თანკობა გვენეტაძემ ვიდეო მიმართვებიც განაახლა, თუმცა მანამდე ესეთი განცხადება იყო, ეროვნული ბანკი კორპორაციულ ობლიგაციებში ინვესტირების მსურველებს აფრთხილებს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით ინვესტირებული თანხის ძირისა და პროცენტის გადახდა დამოკიდებულია კომპანიის გადახდის უნარიანობაზე. გარდა ამისა, ფინანსურ ინსტრუმენტმა შესაძლოა ნაწილობრივ ან სრულად დაკარგოს საბაზრო ღირებულება, ამიტომ ასეთ ინსტრუმენტებში ფულის დაბანდება ინვესტორის პირად რისკთან არის დაკავშირებული და შესაბამის სიფრთხილესა და ანალიზს საჭიროებს. თუ კი კორპორატიულ ობლიგაციაში ინვესტირებას გადაწყვეტ, ამას ეროვნული ბანკი ამბობს, მხოლოდ დაპირებული საპროცესო
პროცენტო განაკვეთის შესახებ ინფორმაციის მიღება არ არის საკმარისი და აუცილებლად უნდა დაფიქრდეთ ინვესტიციასთან დაკავშირებულ რისკებზეც. ეს რისკები კი ძირითადად ჩამოთვლილი და განხილული უნდა იყოს ობლიგაციების ემისიის პროსპექტში, ემიტენტი კომპანია და კომპანიის სახელით ობლიგაციების გაყიდვით დაკავებული ბროკერი ვალდებულნი არიან ობლიგაციის შეწყვეტით დაინტერესებულ ყველა პირს მიაწოდონ ამ პროსპექტის ასლი. დოუზე აქვე ვიტყვი ძალიან მოკლედ, რომ აგვისტოს პირველივე დღეს Dow Jones-ის ინდექსმა თითქმის 22000-იან პუნქტს მიუახლოვდა, ეს საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამან. ამაში ცოტა ანალიტიკოსებს ეჭვეპარებოდათ, მაგრამ როგორც ჩანს, შეერთებული შტატების საბანკო სექტორის აქციების ზრდის ფონზე ქვეყნის ბაზარი ძლიერდება. ამას თუ დავუმატებთ იმ ამბავს, რომ დონალდ ტრამპი ამბობს თავის ტვიტერზე, რომ 6 თვის თავზე არჩევნებიდან საფონდო ინდექსებმა თითქმის 20%-ით მოიმატა. მოკლედ, საფინანსო კომპანიების საფონდო ინდექსებმა 10 წლის განმავლობაში ამ შემთხვევაში დადასტურებულად ყველაზე მაღალ მაჩვენებელს მიაღწია. Bank of America, Citigroup-ი, JP Morgan Chase-ის კოტირებები მიმდინარე წლის 1 აგვისტოს მაჩვენებლებით 1%-ზე მეტად გაიზარდა. საუბარია Dow Jones-ის ინდექსზეც, რომელმაც რეკორდულ მაჩვენებელს ახლა არის პირდაპირ ეთერში თითქმის 22000 მიაღწია. საუბარია, დაზუსტებით თუ ძალიან გაინტერესებს 21963-ზე იყო საუბარი. რაც შეეხება Standard & Poor's-ის ინდექსს, აქ ვაჭრობა 2476 პუნქტამდე, აქაც ცხადია ზრდით დასრულდა. წარმოების სექტორის საქმიანობის აქტივობის ინდექსი საუბარია ISM Manufacturing მიმდინარე წლით ივლისში კი 56.3 პუნქტამდე შემცირდა. ივნისში ანალოგიური მაჩვენებელი 57.8 იყო, რაც 3 წლის განმავლობაში უმაღლესი მაჩვენებელი გახდათ. კარგი. დაუბრუნდეთ საქართველოს და მეტადრე ისევ ამინდის პროგნოზს, რომელსაც კვლავ ანა წარმოგვიდგენს SEO დეველოპმენტის დახმარებით. ქუთაისის ლიდერობას ისევ ართმობს, გარემოს ეროვნული სააგენტო კი იტყობინება, რომ საქართველოში ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია, რომ გამოშვების ღურბლიანობის მომატებაც უმეტესად კი უნალექოთ, თუმცა ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 32 გრადუსი იქნება, ბათუმში 31 გრადუსი, ქობულეთში 30 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 39 გრადუსია დღეს მოსალოდნელი, ზუგდიდში 36, ოზურგეთში კი 27 გრადუსი, ონში 35 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 27 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და ცხინვალში და მარნეულში 36 გრადუსი იქნება. ისევ როგორც რუსთავში, სადაც ანალოგიურად 36 გრადუსია მოსალოდნელი. ახალციხეში 35 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომში, სპაკურიანში კი 30 გრადუსი დაფიქსირდება. ახალქალაქში 31 გრადუსი ვარაუდობენ სინოპტიკოსები, სტეფანწმინდაში 24 გრადუსი და თელავში 36. რაც შეეხება დედაქალაქს, აქ გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ნავარაუდები, თუმცა უნალექოთ იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და დღის განმავლობაში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 36 გრადუსს მიაღწევს. და საკმაოდ სერიოზული. როგორ თქვა, რომ ესეც შენი დაბადების დღე საჩუქარია. არანაირად გეოლდებით ჩვენთან წამყვანების ლოკაციაზე, აუცილებლად დაუბრუნდებით მაგას დაახლოებით 9 საათის შემდეგ, მანამდე კი საკმაოდ საინტერესო ეთერი და სტუმრიანობა გველის, რომლის ანონსიც უკვე ვნახეთ. გავიდეთ რეკლამაზე, შემოსავლების დრო ტრევებილზე და მალე დაგებრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. კარგი ამბით განვაგრძობთ ეთერს. ხის ჭკვიან ბეჭედს ახალი ფუნქცია დაემატა. კნიკის საშუალებით მოქალაქეები უკვე კინოთეატრებში შეძლებენ შესვლას. კნიკი ქართველი სტუდენტების სტარტაპია, რომელიც ბაზარზე რამდენიმე თვის წინ გამოჩნდა. საქმიანი დილის მაყურებელი კნიკსაც და მის შემქმნელებსაც
ფაქტობრივად პირველივე დღეებიდან იცნობს, რამდენჯერმე ეტაპობრივად ერთად ინფორმაციაც გავაახლეთ მათ შესახებ. დღევანდელ ამბებს კი უკვე სტუმართან ერთად განვიხილავ. ჩვენი სტუმარია შოთა კვიციანი, კნიკის გენერალური დათო კვიციანი, უკაცრავად კნიკის გენერალური დირექტორი. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა რომ ამ სიახლეზე ვისაუბროთ, ანუ პროდუქტს ასე თუ ისე იცნობს ჩვენი მაყურებელი, თუმცა ინტერვიუს მეორე ნაწილი მინდა რომ ამასაც დაეთმოს, იმიტომ ვინ იცობა და დარჩა კიდევ ვინმე იმანაც ახლოდან გაიცნოს თქვენი ტექნოლოგიური სტარტაპი. ჩვენ ვავითარებთ ისე იგი ზოგადად აღნიშნავ მაღალ ტექნოლოგიურ პროდუქტს, ჭკვიან მოწყობილობას ბეჭედს, რომელმაც უნდა გააერთიანოს ყველა იდენტიფიკაციის საშუალება და ახლო მომავალში დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ საფულეს სრულად ჩაანაცვლებს. დღესდღეობით უკვე პროდუქტი გაშვებულია, მესამე თვეა რაც გაუშვით და ეტაპობრივად ემატება სხვა ფუნქციები და ასე ვთქვათ, იზრდება კნიკი დროთა განმავლობაში ადგილობრივ ბაზარზე და ახალი სიახლე რაც არის, ერთი თვეა რაც დავასრულეთ ინტეგრაცია უკვე კინოთეატრებთან, კავიასთან და უკვე შეაძლებელი გახდა, რომ ჩვენმა მომხმარებლებმა ბილეთებისა და QR კოდების ნაცვლად გამოიყენონ ბეჭედი ძალიან მარტივად შესასვლელად ყოველგვარი ძალისხმევის გარეშე. დღეს კი უკვე დავანონსებ, რომ ახალი კამპანია ეშვება და ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენი მომხმარებლები შეძლებენ, რომ კინოთეატრებში 1 ოქტომბრამდე იარონ, ასე ვთქვათ, უფასოდ და ეს აბონემენტი მოიცავს 10 ბილეთს. ანუ ორი თვე ფაქტობრივად ვისაც კნიკის ბეჭედი ჰქონდა შეძენილი, ორი თვე მისთვის კინო უფასო. დიახ, ყველა ფილმი, ყველა სეანსზე. შვენიერი. და ხვალიდან იწყება ეს. ანუ აგვისტელი ესე პარასკევი, ანუ ვიკენდიდან უკვე შეიძლება რომ ისარგებლოს ამ მომსახურებით. რეალურად უკვე დღეს უკვე დაურიგებთ უკვე ჩვენ არსებული მომხმარებლებს ამ შეაძლებლობას გავუჩენთ და ახალი მომხმარებლები იქნებიან უკვე შეეძლებათ მისი გამოყენება. აი ამის უკან ტექნიკური მხარეც გვაინტერესებს, ანუ რა ამ ბეჭდის განვითარების დინამიკას უფრო კარგად გაიგებს მაყურებელი თუ დაახლოებით წარმოდგენას შევქმნით რა სირთულესთან არის დაკავშირებული ყოველი ასეთი ფუნქციის დამატება. კინოთეატრების შემთხვევაში, ანუ ის სენსორები რაც აქვთ, აღჭურვეთ ახლით. როგორ მოხდა ეს? რაც შეეხება ჩვენს კავიასთან პარტნიორობას, ადგილზე იყო უკვე iPod-ებით აღჭურვილი და შეაბამისად დაგჭირდა მხოლოდ დანამატი NFC-ის მხარდაჭერო გასჩენოდათ iPod-ებს და ეს მცირე წამკითხველები, რომ ძალიან მცირე ზომის უზრუნველყავით თავად კნიკმა უზრუნველყო და უკვე შესაძლებელი გახდა, რომ ბეჭედი აღიქვას iPod-ებმა და გამოუჩინოს კონტროლიერს ის ინფორმაცია ბილეთის შესახებ. ანუ საუბარი პროგრამულ უზრუნველყოფაზე თუ უშუალოდ ნაწილზე, რომელიც წამკითხველზე? ორივე მიმართულებითი არის ცვლილება, წამკითხველები დაემატა და ამის გარდა თვითონ კავიამ უზრუნველყო პროგრამული განახლება, რამაც შეაძლებელი გახდა, რომ ეს დანამატი აღეკვა. თუ აპირებთ იგივე სერვისი დანერგოთ სხვა კინოთეატრებში, პრინციპში ბევრი აღარც დარჩა. დღესდღეობით უკვე არის ის პოინტის და თბილისის მოლის კავიაში და დაემატება ახლო მომავალში უკვე დანარჩენი კინოთეატრებიც. ამ მიმართულებით გაფართოებას გეგმავთ, ანუ კულტურული ღონისძიებების, ანუ ყველა ეგრეთ წოდებული ვენიუ აპირებთ, რომ აღჭურვილი იყოს, ამით თუ კინოთეატრებთან აკეთებთ უბრალოდ როგორც აი მერჯერად კამპანიას, რომ ძალიან კაი ბონუსია, ახლა ორი თვე უფასოდ რომ კინოში შეგიძლიათ. შეიძლება ვთქვათ, რომ ამან თავისი როლი შეასრულოს და მე სხვა რამაზე ფოკუსებდეთ. ეს არის დაწყება იმ იდეის, რასაც ვავითარებთ, რომ ყველა ბილეთები და ბარათები გავაერთიანოთ და გარდა კინოთეატრის ბილეთების ახმოვანში დაემატება სხვა არსებული ბილეთებიც და აღარ დასჭირდებათ იგივე ივენთებზე ბილეთების გამოყენება ან სხვა თეატრებში და სხვა დაწესებულებებში. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. რაც შეეხება ანუ როგორც კამპანიას ამ გაყიდვების მიმართულებით რა ხდება? ანუ რატომ დადგა ამ კამპანიის ჩატარების საჭიროებას? ეს მთლიანი ან ბეჭდის განვითარების პოლიტიკის ნაწილი იყო, რომ ყველაფერი მოიცვას, თუ ხანდახან ეპიზოდურად გჭირდებათ ხოლმე ბუსტინგი გაყიდვების და
ამასთან ერთად გვაინტერესებს უკვე რამდენი ბეჭედი არის წარმოებული, გაყიდული და როგორ აპირებთ რა არის თქვენი მაილსტონები ამ მიმართულებით, მაგალითად წლის ბოლომდე რამდენის გაყიდვას აპირებთ. მარკეტინგული კამპანიის დაწყების მნიშვნელობა ერთ მხრივ არის რომ ცნობადობა გაიზარდოს და მეორე მხრივ ის რომ პროდუქტი ასე ვთქვათ სწრაფად მივიდეს მომხმარებლამდე და უფრო აქტიურად გამოყენებადი იყოს. მინდა აღნიშნო რომ კამპანიას ქვია დანიშნე კინომოყვარული და რაც ასე ვთქვათ ხარს უჭერს იმ პოზიციას რომ ერთმანეთს ვაჩუქოთ ბეჭედი, მეგობრებს, ახლობელ ადამიანებს და მე ერთად უკვე იაროთ კინოში, მეტი დრო გაატარავთ ერთად, მეტი დრო გაატარავთ იმ ადამიანებთან ერთად, რომლის ინტერესებსაც იზიარებთ და ამასაც სტიმულიზაციას უწევთ. ორი თვე თქვით ხო? ანუ რაც გაყიდვები დაიწყო. მესამე თვე არის. რამდენი ერთეულზე ვართ? დაინტერესება არის როგორც B2C მიმართულებით, ასევე B2B მიმართულებითაც, მსხვილ საერთაშორისო კომპანიებთანაც გვაქვს მოლაპარაკებები და ასე ვთქვათ ეს პროცესები ვითარდება დროთა განმავლობაში. წარმოების ნაწილს შევეხოთ, როგორ ხდება წარმოება? მე ვიცი რომ თქვენ ინდივიდუალურად თითოეულ ბეჭედს ინდივიდუალურად ამზადებთ. ანუ აპირებთ თუ არა გაყიდვების ზრდასთან ერთად ეს ჩაანაცვლოთ რამე უფრო ქარხნული წესით თუ უბრალოდ მომსახურე პერსონალს დაიმატებთ ამ მიზნით და ეს თქვენ კონცეფციის ნაწილია რომ აუცილებლად handmade იყოს, ხელით გაკეთებული იყოს. წარმოებასაც შეეხება ინდივიდუალურ დიზაინით, რასაც ვამზადებთ, ვფიქრობთ, რომ ამ ნაწილს შევინარჩუნებთ ადგილობრივ წარმოებაში და გავზრდის სიმძლავრეს აუცილებლად და უკვე მუშაობთ იმაზე, რომ ახალ გაიზარდოს ეს სიმძლავრე, რადგან საჭიროება უკვე არის და ამის გარდა პროდუქტის განვითარებასთან და ასე ვთქვათ არჩევანის გაზრდასთან ერთად უკვე დაემატება სხვა შეაზრებებიც და წარმოებაც რაღაც ნაწილი შეიძლება განვიხილოთ, რომ აუთსორსიც გავიდეს. რასაც ქვია ბიზნეს განვითარების მიმართულებით, გაყიდვების ნაწილი რო ჩამოვაშოროთ, რა ეტაპზე ხართ? თქვენ ბრძანდებით აწარმოე საქართველოში ან ჯიტას გამარჯვებული, როგორც გლობალური კომპანია დაფინანსდით 100,000 ლარით, როგორ აითვისეთ ეს თანხა? პრესიდ ინვესტმენტი და როგორ ვინ არიან ინვესტორები, ვისთანაც პიჩავთ და მოელით, რომ მიიღებთ უკვე სიდ ინვესტმენტს, რაც კიდევ უფრო განავითარებს თქვენ ბიზნესს. პრესიდ ინვესტიცია, რაც სტარტაპ-საქართველოს გამარჯვების შედეგად მივიღეთ, დიდი ნაწილი მოხმარდა პროდუქტის განვითარებას და შემდეგ უკვე ბაზარზე გაშვებას. ანუ უფრო ტექნოლოგიურ ნაწილზე იყო ეს თანხა მიმართული. დიახ, პროდუქტიულ დასრულებულ განვითარება და უკვე დარჩენილი ნაწილი მერე ბაზარზე გაშვებად მარკეტინგული აქტივობებისთვის. რაც შეეხება უკვე შემდეგ ეტაპებს, აქტიურად მუშაობთ, რომ სიდ ეტაპი დავხუროთ და შეხვედრები გვაქვს სხვა ინვესტორებთან. 2-3 თვის წინ მქონდა ნორვეგიაში შეხვედრები ინვესტორებთან და დიდი იმედი გვაქვს, რომ ახალ მომავალში უკვე შეაძლებელი იქნება, რომ ეს რაუნდი დავახუროთ. რა ტრექშენს აჩვენებთ ამ შეხვედრებზე? ანუ რითი ამაყობთ და რასეუნებით მონეტარიზების რა დამატების სტრატეგია გაქვთ? რითი პირდებით, რომ ინვესტორისთვის ხეირიანი იქნება თქვენ ბეჭედში ინვესტირება? პირველ რიგში ვაცნობთ კონცეფციას და ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის პრობლემა, რასაც ვაგვარებთ და დიდი არის ინტერესი. რაც შეეხება ტრაქშენს, მართალი ახალ დაწყებული კომპანია ვართ, თუმცა ის დაინტერესებების როგორც სახელმწიფო სექტორიდან, ისევე კერძო კომპანიებიდან და პარტნიორები, ასევე ის დაწყებული გაყიდვა და საზოგადოების დაინტერესება, დამატებით ინტერესს აღზრდავს უკვე ინვესტორში. რამდენიმეჯერ ვახსენეთ საერთაშორისო დონეზე შეხვედრები, თქვენი კომპანიაც გლობალურ კომპანიად მოიაზრება, მაგრამ ამ ბაზარზე არიან სხვა მოთამაშეებიც, რომელიც ასევე smart ბეჭდებით პრინციპში უკვე პირდაპირ კონკურენტები არიან, იმიტომ რომ თქვენს ერთი და იგივე ბაზრისთვის იბრძვით, ვინაიდან თქვენს გლობალურ ბაზარზე ხართ ორიენტირებული. ამ მიმართულებით რა ხდება? სად არიან ამასობაში როგორ განვითარდნენ თქვენი კონკურენტები და როგორ ინარჩუნებთ თქვენ კონკურენტულ უპირატესობას? თუ დავაკვირდებით, ტენდენცია ჭკვიანი ბეჭდების ძალიან აქტუალური ხდება და
ბევრი დიდი კომპანიაც ინტერესდება სხვა სექტორის მიმართულებით და ეს ძალიან გვახარებს. ეს იმას ნიშნავს, რომ ანუ დაინტერესება არის რეალურად ამ მიმართულებით და მოლოდინები, რომ მომავალში ეს ვერებლი იქნება მნიშვნელოვანი ნაწილი ყოველდღიური ცხოვრების. რაც ანუ თვითონ ბაზარიც იზრდება. ბაზარი იზრდება ძალიან სწრაფად. არის ჭკვიანი ბეჭდები, healthcare-ის მიმართულებით, უკვე tracking-ის მიმართულებით. რაც შეეხება იდენტიფიკაციის მიმართულებას, ამ მიმართულებით რამდენიმე კომპანია არის სოფლიოს მასშტაბით, ტოკენი გამოჩნდა ახლახანს, NFC ringi, Pirveli. რეალურად ეს კომპანიები არის ძალიან ახალი დაწყებული NFC rings არა აქვს ჯერ payment ringi გაშვებული ბაზარზე ქერმა დაიწყო მაგრამ მხოლოდ ინგლისში არის ჯერჯერობით შეძენა შესაძლებელი და ის უნიკალური ნაწილი რაც ჩვენ გვაქვს კვლავ არ ჩუნდება ის რომ არ შემოვიფარგლებთ მხოლოდ გადახდების მიმართულებით და გარდა იმისა რომ ვქნით პროდუქტს იგივე გადახდის მიმართულებით რომელიც საერთაშორისო ბაზარში შეიძლება მომენტალურად გამოიყენონ ადგილობრივ ბაზარზეც კონკრეტულად წერტილოვნად ვავითარებთ ხარდაჭერას ჩვენი პარტნიორების დახმარებით რაც ყველა შეაძლებას ხდის რომ ყველა სხვა იდენტიფიკაციის საშუალება დავივიწყოთ და გავერთიანოთ ერთ მოწყობილობაში ანუ მიუხედავად იმისა რომ Pirveli ფაქტობრივად ერთად დაიწყეთ ცოტა უფრო ადრე იყო მომსახურებების პალიტრა თქვენთან უფრო დიდია ანუ სტრატეგია რასაც ჩვენ ვავითარებთ არის განსხვავებული და შესაბამისად ის კომპანიები არც მუშაობენ ამ მიმართულებით. ჩვენი კონცეფცია არის ამიტომ გამორჩეული. ძალიან საინტერესოა ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ, გლობალურ წარმატებას. დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ეს არც პირველია და არც უკანასკნელი იქნება. ჩვენ ძალიან ბევრჯერ დავსხდებით ამ სტუდიაში და მანამდე იმედი მაქვს ჩვენც გავფართოვდებით თქვენს პარალელურად. უღმესი მადლობა დაუბრუნდებით სტუდიაში. წარმატებები დათოგვიციანს და კნიკის ვადასტურებ რომ ჩვენ მივყვებით ყველა იმ თემას რაც წამოწეული იყო ამ სტუდიაში და კნიკი ზუსტად ის ბიზნესია, რომელსაც დათოგვიციანი და მისი პარტნიორები მართავენ, რომელიც ვითარდება და უერთდების სურვილებს წარმატებასთან დაკავშირებით. და შემდეგი თემა გარემოს დაცვა და აქტივიზმის მიმოხილვა მსოფლიოსა და საქართველოში ამ თემაზე ჯეოსელის ინიციატივითა და პროექტი ვიცის პარლებში სტუდენტებისთვის შაორის მომავლის ბანაკში სემინარი ჩატარდა, რომელიც მიზნად გარემოს დაცვითი მიმართულებით ახალგაზრდების დაინტერესებას და ცნობიერების ამაღლებას ისახავდა. სპეციალური სემინარებისა და შაორის მომავლის ბანაკის შესახებ საკმაოდ საინტერესო სიუჟეტი მომამზადა მარიამ ადამიანს. მოდი ერთად ვნახოთ. შაორის მომავლის ბანაკში ჯეოსელი საქართველოს განათლების სამინისტროსა და ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრის მხარდაჭერით პროექტ ვიცის ფარგლებში სტუდენტებს პერმანენტულად სხვადასხვა თემაზე სპეციალურ სემინარებს თავაზობს. ვიცი ჯეოსელის ინოვაციური პლატფორმაა, რომლის მიზანიც ქვეყანაში განათლების დონის გაუმჯობესება და ამ პროცესებში სტუდენტების მაქსიმალური ხელშეწყობაა. პროექტი სხვადასხვა საინტერესო მიმართულებებს გულისხმობს, თუმცა ამ ეტაპზე ზაფხულისა და დასვენების პერიოდში ვიციმ შაორის მომავლის ბანაკში მყოფ სტუდენტებს განსაკუთრებული სემინარები შესთავაზა და ამ პროექტს ჯეოსელის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა მოვლა დაუკავშირა. სასემინარო თემა იყო გარემოს დაცვა და აქტივიზმის მიმოხილვა მსოფლიოსა და საქართველოში, რომლის ავტორი და წარმომადგენელი სით ჯორჯიას გენერალური დირექტორი ლევან ბუთხუსია. ეს არის გარემოს დაცვის საკითხებთან და გარემოს დაცვის არასამთავრობო ორგანიზაციებზე და აქტივიზმზე. ძალიან საინტერესო არის თვითონ სპეციფიკა, თვითონ იმ თვალსაზრისით, რომ რა არის გარემოს დაცვითი პრობლემატიკა საქართველოში და მსოფლიოში, რა არის გადაჭრის გზები, ვინ არიან ადამიანები, რომლებიც უნდა გადაჭრნენ და იყო საკმარისად ისეთი საინტერესო აზრთა გასვლა გამოსვლა გარდა საჯარო ლექციისა თვითონ და გარდა პრეზენტაციური ნაწილისა აქტიურები არიან ძალიან ახალგაზრდები. გარდა ბანაკის ამ მსგავსი ტიპის შეხვედრები უახლოეს მომავალში ჯეოსელ ჰაბშიც გადაინაცვლებს, შედეგად კი უფრო მეტი სტუდენტის დაინტერესება მოხდება. მეტი აქტივისტი ჩაერთვება პლატფორმაში და მოხდება ცნობიერების ამაღლებაც. ძალიან საინტერესო ტრენინგი გამოდგა საბოლოო ჯამში, ვინაიდან ვეწებოდით სტუდენტები, ახალი თაობა, რომელიც დაინტერესებულია ამ პრობლემით. გარემოს დაცვა 21 საუკუნის ნამდვილად გლობალური პრობლემად არის აღიარებული და სტუდენტები როგორც ახალი თაობა ვართ ახალი ძალა ამისთვის, ანუ ამ პრობლემის გადასაჭრელად, ნამდვილად საინტერესო რეკომენდაციები იყო, საინტერესო თემა იყო. პირადად მე დაინტერესებული ვარ ამ მიმართულებით და საკმაოდ აქტიურად ვერთვები. გასულ წელს მოვლაშიც ვიღებდი მონაწილეობას საკმაოდ აქტიურად და გავაგრძელებ კიდევაც მონაწილეობას. რაც შეეხება ტრენინგს,
ძალიან საინტერესო იყო, რადგან კონკრეტული მაგალითები იყო მოყვანილი საქართველოში სამოქალაქო აქტივიზმის, მწვანე აქტივიზმის კონკრეტული кейსები და თუ როგორ შეიძლება ჩაერთოს თითოეული ჩვენგანი და როგორი გავლენა შეგვიძლია მოახდინოთ ამ სფეროსთან დაკავშირებით. ინფორმაციისთვის მომავლის ბანაკის შაორში ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის მიერ ხორციელდება, რომლის მიზანია სხვადასხვა სახის კულტურულ საგანმანათლებლო და გასართობ შემეცნებითი ღონისძიებების საშუალებით საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მცხოვრები ახალგაზრდების აქტიური დასვენებით უზრუნველყოფა. მათთვის არაფორმალური განათლების მიღების შესაძლებლობა, ფიზიკური, სულიერი და ინტელექტუალური პოტენციალის ამაღლება, სოციალური ინტეგრაციის, ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და საქართველოში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის ხელშეწყობა. პირველად ქართული ღვინის ისტორიაში იტალიაში ღვინის საერთაშორისო კონკურსზე ბადაგონის ღვინო საფერავი რეზერვი უმაღლესი ჯილდოთი Grand Gold medalით დაჯილდოვდა. კომპანიაში ამბობენ, რომ ეს ქართული ღვინისთვის უპრეცედენტო შემთხვევაა. კონკურსი ღვინის საერთაშორისო ორგანიზაციის International Organization of Wine and Wine მხარდაჭერით ტარდება. კონკურსი კი Mondial de Wines Extreme Servim იმედია სწორად გამოვთქვი. სხვა ღვინის საერთაშორისო კონკურსებისგან იმით განსხვავდება და გამოირჩევა, რომ ირჩევს საუკეთესო ღვინოებს მხოლოდ იმ რეგიონებიდან, რომლებიც ღვინის უნიკალურ ისტორიასა და ტრადიციას ფლობენ. ამასთან კონკურსზე კიდევ ერთმა ქართულმა ღვინომ, ჩიკოგიძის საფერავი, ამ შემთხვევაში საუბარია ჩიკოგიძის საფერავი 2015, მათ ვერცხლის მედალი მოიპოვეს. ესეც დიდი წარმატება. სიჩერიტო ბადაგონი, ულოცავთ ბადაგონს, საქმიანი დილის სტუდიიდან Grand Gold medals და წარმატებებს უსურვებთ ქართულ ბიზნესს მთლიანად. წარმატებებს უსურვებ ანალ პიაშვილსაც, მას სულ რაღაც რამდენიმე წამში ბიზნესის და ეკონომიკის კოლაჟის მორიგი წარდგენა ექნება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ბიზნესმენ თემურ ქარჩავას ანაკლიაში უძრავი ქონება ექსპროპრიაციის წესით ჩამოართვა. გადაწყვეტილება საკანონმდებლო მაცნეშია გამოქვეყნებული. სამართლებრივ აქტში კი აღნიშნულია, რომ ქარჩავას სახელზე დარეგისტრირებული მიწის ნაკვეთები და შენობა ნაგებობები ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობის არეალში მოექცა, რის გამოც სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორმა ორგანიზაციამ შეფასე დისტანციური ზონდირებისა და გეოინფორმაციული სისტემების საკონსულტაციო ცენტრმა გეოგრაფიკმა ქარჩავას ქონების გამოსყიდვის მიზნით მიმართეს, თუმცა მხარეებს შორის შეთანხმება ვერ შედგა. ქარჩავას იმ უძრავი ქონების ჩამონათვალი, რომელზეც ექსპროპრიაციის წესი გავრცელდა საკანონმდებლო მაცნეზე, შესაბამის დოკუმენტებშია მითითებული. ქარჩავა ანაკლის სპორტის ტენდერში ჩინურ სახელმწიფო კომპანია Power China-სთან ერთადაც იღებდა მონაწილეობას. მთავრობის ხდომაზე კი დავით ნარმანიამ სამწლიანი მუშაობის შედეგები გუშინ უკვე შეაჯამა. დედაქალაქის მერი ამბობს, რომ 2014 წლის აგვისტოდან 2017 წლის აგვისტომდე გზის სარეაბილიტაციო და მიმდინარე შეკეთების სამუშაოები ჩაუტარდა 4 მილიონზე მეტრ კვადრატ ფართს. აქედან კაპიტალურად შეკეთდა 2 მილიონი კვადრატულ მეტრამდე გზის საფარი და 207 ქუჩა. ნარმანიას განცხადებით აშენდა ახალი და რეაბილიტაცია ჩაუტარდა არსებულ ხიდებს, მათ შორის იყო პუშკინის ესტაკა და ბარათაშვილის ხიდი და გულიას ხიდი. გარდა ამისა, სრულად ახალი გზები აშენდა სამება მახათას დამაკავშირებელ გზაზე და კრწანისი შინდისის გზაზე. თბილისის მერმა ისაუბრა ასევე 13 ივნისის სტიქიასთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ 13 ივნისის სტიქიის შედეგების სალიკვიდაციოდ 90 მილიონი ლარი დაიხარჯა. დედაქალაქის მერმა ყურადღება გაამახვილა ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობასთან დაკავშირებულ თემაზე და განაცხადა, რომ 2014-17 წლებში თბილისში აშენდა და ექსპლუატაციაში შევიდა 12 ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საბავშვო ბაღი. გარდა ამისა, 13 ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა დღემდე მიმდინარეობს. 2014 წლიდან ამ დრომდე კი თბილისის ბაღებში ბავშვების რაოდენობა
7,595 არის გაზრდილი. ახალი სასწავლო წლიდან კი 5 ახალი ბაღის გახსნით კიდევ 1500-მდე ბავშვის სკოლამდელი განათლების მიღებას სახელმწიფო სასწავლებელში შეძლებს. გერმანიას განცხადებით, რომ წარმატებით არის განხორციელებული პროექტ ახალ თბილისის პირველი ეტაპი და სრული რეაბილიტაცია აღმაშენებლის გამზირს მარჯანიშვილის მოედნიდან ზაარბრუკელის მოედნამდეა ჩატარებული. დღის გასხვისებული ტყე-პარკის ნაწილი და სარეკრეაციო სივრცის სახით დედაქალაქს კიდევ 1,5 ჰექტარზე მიწის ნაკვეთი დაუბრუნდა. მთლიანობაში დღის გასხვისებული ტყე-პარკიდან ამ დროისათვის ქალაქს 2,5 ჰექტარზე მეტი აქვს დაბრუნებული. დედაქალაქის მერი განმარტავს, რომ წინა საარჩევნო დაპირების შესაბამისად წინა ხელისუფლებების დროს გასხვისებული დღის ტყე-პარკის 1 ჰექტარი ტერიტორია დედაქალაქს სარეკრეაციო სივრცითის სახით აქვს დაბრუნებული. დასრულდა ასევე მოლაპარაკება კიდევ ერთ კერძო მესაკუთრესთან დაახლოებით ჰექტარ-ნახევარზე მეტი მიწის ნაკვეთის ადგილმონაცვლეობაზე. ნარმანი ამბობს, რომ თბილისის მთავრობის სხდომაზე ეს ყველაფერი უკვე ანგარიშად არის წარმოდგენილი და მერია შესაბამისი ხელშეკრულების პირობებს თბილისის საკრებულოს შესათანხმებლად წარუდგენს. დედაქალაქის მერის დღეს საქმის კურსის მაყურებელი ციხილავზე კიდევ ბევრ საინტერესო კითხვაზე პასუხს მოვისმენთ დავით არმანიასგან. თანაინვესტირების ფონდის მიერ დაფინანსებული 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს პროექტი შეკვეთილში მიმდინარე ზაფხულს გაიხსნება. საქმის კურსს განუცხადეს, რომ სასტუმროში ფუნქციონირებს 5 სხვადასხვა კატეგორიის 220 ნომერი ხედით ზღვაზე საპრეზიდენტო ნომრის ჩათვლით. 2000 კვადრატულ მეტრზე მოცულობის აუზი, ზღვაში 1150 მეტრზე შეჭრილი კიდევ ერთი აუზი, ღია და დახურული საცურავო აუზები, წყლის სასრიალო ატრაქციონები, ზამთრის ბაღი და ასე შემდეგ. ფონდის ცნობით სასტუმრო სრულყოფილად ფუნქციონირებს მთელი წლის განმავლობაში და მისი კონცეფციიდან გამომდინარე დამსვენებლებს შეეძლებათ, რომ წელიწადის ნებისმიერ დროს ესტუმრონ. როიტერის ინფორმაციით, ჩინური ტაქსის სერვის კომპანია დიდი ესტონურ კომპანია ტაქსიფაიში ინვესტირებას და თანამშრომლობას გეგმავს. ერთობლივად გავრცელებულ განცხადებაში კომპანიის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ დიდი ხელს შეუწყობს ტაქსიფაის განვითარებას და დაეხმარება ევროპასა და აფრიკაში ყველაზე პოპულარულ ტაქსის სერვისად ქცევაში. ტაქსიფაი Uber-ის კონკურენტია, რომელიც ევროპის და აფრიკის 18 ქვეყანაში ოპერირებს და დაახლოებით 2,5 მილიონ მომხმარებელს ითვლის. მათ შორის ტაქსიფაით მომსახურება შესაძლებელია საქართველოშიც, ისევ როგორც ჩეხეთში, ლიტვაში, ლატვიაში, ბელორუსში, უკრაინასა და უნგრეთში. დიდის მომხმარებელთა რაოდენობა კი 400 მილიონს აღწევს. 2016 წლის ბოლოს ამავე კომპანიამ ჩინური Uber-ის მართვის უფლება შეიძინა. 2017 წლის ფინანსური წელი მესამე კვარტალით ეფლისათვის წმინდა მოგებით 12%-ით ზრდა დაფიქსირდა და დაახლოებით 8 მილიარდ 720 მილიონ დოლარს მიაღწია. გაყიდვების ზრდა 7%-იანია, 45,41 მილიარდი დოლარი. როიტერი წერს, რომ ანალიტიკოსები ამ მაჩვენებელს 44,9 მილიარდ დოლარის ფარგლებში პროგნოზირებდნენ, თუმცა არსებული ინფორმაციით iPhone-ის გაყიდვების მესამე კვარტალში 1,6% არის გაზრდილი. ფაქტსეტის ანალიტიკოსები კი აღნიშნავენ, რომ გაყიდვები 45,9 მილიონ ცალს აღწევს. iPad-ის გაყიდვები 15%-იან ზრდას აჩვენებენ, Mac-ის შემთხვევაში კი ზრდა დაახლოებით 0,9%-ია. Forbes-ის ინფორმაციით, მექსიკელმა ბიზნესმენმა მილიარდერმა კარლ სლიმმა ნიუ-იორკ ტაიმსის აქციები 10 მილიონ დოლარად გაყიდა. კომპანია გრუპო კარსოს გამოცემის 521,900 გასხვისებული აქცია გარიგება 28 ივლისს არის საბოლოოდ დაფიქსირებული, მას შემდეგ რაც ნიუ-იორკ ტაიმსმა მეორე კვარტლის ფინანსური ანგარიში წარადგინა. 2015 წლის დასაწყისში ლიმმა ნიუ-იორკ ტაიმსში მისი წილი გაორმაგა და თითქმის 17%-იანი წელის მფლობელი გახდა. აქციების პაკეტის მოცულობა მაშინ 370 მილიონ დოლარად იყო შეფასებული. ესეთი იყო ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილი. ახლა კი დრო არის, რომ საერთაშორისო საავტო მიმოხილვას გავეცნოთ, რომელსაც შოთა წარმოგვიდგენს. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია იქნება კრიპტოვალუტებთან დაკავშირებითაც. ნახავთ, როგორი ცვლილება არის ბიტკოინის ფასში, მას შემდეგ რაც ბიტკოინი ორად გაიყო და შესაბამისად უფრო დაბალღირებულებიანი ბიტკოინის წარმოქმნამ განაპირობა ის, რომ ბიტკოინის ფლობელები ახლა უკვე ორი სახის კრიპტოვალუტის ფლობელებიც არიან. მოკლედ ველოდებით შოთასგან ამბებს. მადლობა ანა, ასეთ კარგი წარგად
წარდგენისთვის გუშინ მცირეოდენი მომჯობინების შემდეგ დოლარმა ახალი სარეკორდო სიდაბლეები დავაშქრა. გუშინ ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ დოლარის გაუფასურებას საფუძვლად დაედო კერძო სექტორში დასაქმების ახალგამოსული სტატისტიკა. ADP-ის და Moody's Analytics-ის ცნობით ამერიკის კერძო სექტორმა მხოლოდ 178,000 სამუშაო ადგილი შექმნა გასულ თვეს, რაც შესამჩნევად ჩამოუვარდება პროგნოზ 185,000. ეს ამერიკის შრომის ბაზრის შენელებაზე მიანიშნებს, რაც თავის მხრივ ამყარებს ეჭვს, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი უკვე აგდებს თავის გეგმას მონეტარული პოლიტიკის წელს კიდევ ერთხელ მესამედ გამკაცრების მიმართულებით. დოლარის შეფერხებამ გირვანქა სტერლინგი მოაძლიერა ზუსტად Bank of England-ის თათბირის წინ, სადაც საპროცენტო განაკვეთის ბედი უნდა გადაწყვეტს. დღეს გაიმართება ეს თათბირი. ახლა გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 32 ცენტს აჭარბებს, ევროს ფასი დოლარსა და 19 ცენტს აღწევს, ხოლო იაპონელებისთვის დოლარი 109 იენზე იაფიღებს. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, მოგეხსენებათ სამშაბათს ბიტკოინი ორად გაიყო, ბიტკოინა და ბიტკოინ ქეშად გაყოფის დღეს ბიტკოინ ქეში $300 გადა, დღეს კი მისი ფასი უკვე $400 აღწევს. გუშინ რაღაც მომენტში ფასი $700-ზე დაფიქსირდა, მაგრამ მერე ჩამოვიდა და 400 იყო. ბიტკოინი 2725-29 იგებს, თავად ბიტკოინი. გაუმართლად იმათ, ვისაც ბიტკოინი ჰქონდათ, ვინაიდან ბლოკჩეინზე ბიტკოინსა და ბიტკოინ ქეშს საზიარო ისტორია აქვს და გაყოფა ნიშნავს, რომ რა რაოდენობის ბიტკოინიც ჰქონდათ მფლობელებს, იმავე ბიტკოინ ქეშს მიიღებდნენ ძალიან ბევრ ვირტუალურ პლატფორმაზე. რაიან ტეილორი, კიდევ ერთი კრიპტოვალუტის დეშქოვრის აღმასრულებელი დირექტორი, ფიქრობს, რომ ბიტკოინ ქეშს დიდი წარმატება არ უწერია, ბიტკოინ ქეშს სკეილინგის პრობლემა, სკალირების პრობლემა აქვსო. ცოტა დიდი ბლოკები კი გააჩნია, მაგრამ არ გააჩნია ტექნოლოგია, რომელიც იუზერების გაცილებით დიდ მასაზე სკალირების საშუალებას მისცემდაო ბიტკოინ ქეშსო. ყველანი მასწავით სკეპტიკურნი არ არიან, თუმცა გათვალისწინებდა და ალბათ ღირს. რაც შეეხება ეთერიუმს, მისმა ფასმა ოდნავ მოიმატა და $223 შეადგინა. ზემოთ ჩამოთვლილი სამეულების შემდეგ მოდის რიპლი და ლაიტკოინი და პრინციპში ასე არის დაკომპლექტებული პირველი ხუთეული კრიპტოვალუტების და ეს ასეც დარჩება რაღაც პერიოდს განმავლობაში. ზაფხულის საშუალებულობო სეზონის მიუხედავად, რომელიც მსოფლიოში პრინციპში საშუალებულობაა, კრიპტოვალუტები განსაკუთრებულ აქტივობას იჩენენ და აქტიურობას და დარგზობრივ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი გველდება წინ და არა მხოლოდ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის, პარალელურად შეგეძლებათ, რომ თვალი ადევნოთ ჩვენს ვებგვერდს BMG-ს და მუდმივად განახლებული ინფორმაცია გექნებათ აგვისტოს განმავლობაში, როცა სატელევიზიო სეზონი მცირე პაუზას გამოაცხადებს. ახლა ჩვენ მცირე პაუზა უკვე რეკლამის სახით გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად.
ფლანგვის დეტექტორმა საჯარო ინფორმაციის მორიგი ანალიზი ამჯერად უტენდერო შესყიდვებთან დაკავშირებით გამოაქვეყნა. კანონმდებლობის მიხედვით სახელმწიფოს უტენდერო შესყიდვა ფორს-მაჟორის პერიოდში ან რაიმე გადაუდებელი აუცილებლობის საფუძველზე შეუძლია. სხვა შემთხვევაში კი კომპანია, რომელთანაც კონტრაქტი ფორმდება, საჯაროდ გამოცხადებული ტენდერის საფუძველზე უნდა იყოს შერჩეული. ასეთია საერთაშორისო პრაქტიკაც და საქართველოსიც წესით. როგორია მონაცემები და ასაჩვენებს ტენდენცია, ამაზე ვისაუბროთ ზაზა აბაშიძის რუბრიკაში, ეკონომისტ ბესო ნამჩავაძესთან ერთად და აქვე გავაკეთებ სპოილერს, რომ ჩვენი შესყიდვების მესამედი პირდაპირ შესყიდვის წესით ხდება. და ევროპის საშუალო არის 6%. რა უყოთ ამას, რა მოუხერხოთ? პრინციპში შოთამ სალამი, ჩემი შესავალი შთანთქა, ამიტომ ეკითხავს პირდაპირ ბესოსთან გავატარებდი, რა უყოთ ამას. მართლაც 34% არის საქართველოში პირდაპირ შესყიდვების რაოდენობა 2015 წელს, ხოლო ევროკავშირში 2015 წელს ეს 6% იყო, მას შემდეგ საქართველოში კიდევ გაიზარდა და 37% გახდა. რა უყოთ ამას, როგორც მოგესალმებით. თუ შეიძლება ყველა ფორს-მაჟორულია, ანუ სულ გაუთვალისწინებელია. გამართლება იქნება. ეგა მაგრამ პრაქტიკა რეალურად ჩაშალ რას გვიჩვენებს? ხო, თეორიულად შეიძლება 100%-ით პირდაპირ შესყიდვას იქნება, ხო, მოარგო კანონს წესები. ხო, ანუ 2016 წელს კიდევ უფრო გაზრდილია, 37% განხორციელდა და მთლიანად შესყიდვები იყო 4 მილიარდ ლარამდე და დაახლოებით მილიარდ ნახევარი გამოდის პირდაპირ შესყიდვა. ხარ არის ეს პირდაპირ შესყიდვა, როდესაც შესყიდვას უნდა რაღაც ის საქონლის მომსახურების შესყიდვა და ერთთან მოლაპარაკებით პირდაპირ ყიდულოს, ანუ არაცხადებს აუქციონს. ეს არის და რატომ შეიძლება ეს ჩაითვალოს პრობლემად? იმიტომ რომ მიჩნეულია, რომ აუქციონის პლუსები სწორედ ის არის, რომ როდესაც აუქციონს გამოაცხადებ, რამოდენიმე მომწოდებელი მოვა და მიიღებს საუკეთესო, უფრო დაბალ ფასად. ანუ გააკეთებ ეკონომიას, იქნება გამჭვირვალე ეს პროცესი და წესით ყველაფერს კარგად გააკეთებ, უკეთეს ხარის, უფრო დაბალ ფასად მიიღებს. ეს ყველაფერი აღარ ხდება, ან ამის ალბათობა რომ მოხდეს ძალიან მცირეა, თუ მართლა ხა შეგვიძლია ძალიან არ არის დაინტერესებული ესე იცებს ვისგან იყიდოს, ძალიან მცირეა ამის ალბათობა და აქედან გამომდინარე მთელი იდეა ამ ელექტრონულ ტენდერში და აუქციონში ის არის, რომ გამოვიყენოთ მისი დანიშნულის მისამებრ და თუ მთავრობა ამ შესაძლებელი ცდილობს, რომ რაც შეიძლება გვერდიაუაროს ამ სისტემას, მას საერთოდ რა თქვინდა, ხო, ელექტრონული აუქციონი, თან ბოლო წლების ტენდერში გულისხმობ მორგებას. ხო, თან ბოლო წლების ტენდენცია ცუდი, თავიდან იყო, თქვა, ხელისუფლება შეიცვალა, კლებულობდა პირდაპირ შესყიდვების წილი, 2012 წელს იყო 39%, 13 ჩამოვიდა 32%-ზე, 15-16-ში იზრდება. მე 34, ეხლა იყო ბოლოს 37%. ხო, 2017 წელს ჯერ არ ვიცი და ეს არის სწორედ ცუდი, რომ ეს ტენდენცია უკან შებრუნდა. არა, ევროკავშირის არაერთი ქვეყანა არის, ხა ცხრილს უყურებ, მაგალითად ლიტვა, ლატვია, პორტუგალია და ასე შემდეგ, სადაც საერთოდ 0% არის ეს მაჩვენებელი. ანუ ეს უნდა ხდებოდეს, როცა კლიმატი რაღაც ტორნადო მოვარდება, ანუ როგორც ჩვენ რო ქონდა ივნისში და უცებ დაგჭირდება რაღაც სწრაფად შევასრულოთ სამუშაოები, იმიტომ რომ შეიძლება ამას რაღაც ხვერპლი მოყვეს, ხო? ან გაიზარდოს ხვერპლი და ამ შემთხვევაში დასაშვებია და ისე ითვლება კორუფციულ სქემად და რა გამოც მესამედი ის არის ჩვენი, ანუ ეხლა რომ წარმოვიდგინოთ რა ხარ ფუნქციონერი განაგებს სახელმწიფოს ფულს და შენ შეგიძლია გადაწყვიტო ვის აძლევს სახელმწიფო ფულს. ამის კონტროლის მექანიზმია ხო რომ შეჯიბრებითობა იყოს და აი ვინც მოიგებს იმან აიღოს სახელმწიფოს ჩვენი ფული და ეს რა გამოც პირდაპირ თუ შეგიძლია ვისაც გინდა ჯიბეს ჩაუდო, მაშინ გააკეთებ კომპანიას, ანუ ყველა ეგრე იზავდა. გამსვი იქ მეც ეგრე ვიზავ. ხო, ერთი ის არის რომ არის რაღაც წილი, ანუ დაბალ ღირებულების შესყიდვებზე დაშვებული 5000 ლარამდე. თუმცა ეს არ ნიშნავს რომ გეკრძალება აუქციონით იყიდო თქვა 4000 ლარიან რაღაც თუ ყიდულობდა წესით, მაინც ალბათ აუქციონით უნდა იყიდო რომ ფასის ეკონომია გააკეთო ხარჯის და ხო მეორე ყველაზე დიდი ნაკლი ეს არის რომ კორუფციის რისკებს და ალბათობას ზრდის. ეს გამჭვირვალე ელექტრონული ტენდერი არ გაძლევს ფაქტობრივად იმის საშუალებას, ან მინიმალურია რაღაც კორუფციულ რაღაც გამოიყენო, მაგრამ აქ არის დიდი შანსი, რომ პირდაპირ მოლაპარაკების უკან სხვა მოლაპარაკებაც იდგეს რეალურად. რაც რეალობაში ხშირად გაგვიგია ალბათ ყველას. გამხდარეთ თუ შესწავლის საგანი 4999 ლარიანი პირდაპირ იყიდვის წესით გაფორმებული ხელშეკრულებები, ანუ რაიმე ფორმით თუ ყოფილა დაინტერესება, თქვა
აი როცა 5000 ლარი მივიღო 4900 ლარი კი არა 10 მილიონი ლარის ტენდერებს იგივენ გუშინ დარეგისტრირებული. აი სხვა ან ჩვენ ხო ახლა სქემაზე ვლაპარაკობთ როცა 5000-მდე შესაძლებელი არის პირდაპირ ანუ 4999 ლარიანი ფაქტები არსებობს, როდესაც პირდაპირ მიყიდვის წესით ფორმდება ხელშეკრულება. აი ასეთი მოდი ეჭვის საფუძვლის მქონე რიცხვი რამდენად არის თქვა აი რაიმე სამართლებრივი ბერკეტით დასაინტერესებელი ხელშეკრულება. ხო სამართლებრივად ნუ 4999 არ არღვევს კანონს არის პირადად სკუტერის ყიდვა უნდა ვინმე დაინტერესდა თუ არა ეს სისტემატურად ხდება თქვა აუდიტის ანგარიშებში რომ მაღალი ესეთი შესყიდვების წილი და არ შეიძლება და რაღაცა მაინც რეკომენდაცია ხასიათი აქვს ამას სადამჭერო ფუნქცია არ აქვს და არ ვიცი ხო და მათ მიზეზებია კიდე ხო საინტერესო აი გადაუდებელი აუცილებლობა ან საზოგადოებისთვის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და არ შეიძლება რაღაც რატომ შეეშალა. ზაზასთან მინდოდა ეკითხვა და 4999-მა დამაბნია ცოტა და ამას თუ ჩაუღრმავდით ფლანგვის დეტექტორი და გარი თუ არა განმარტებული როგორ ან რატო ერგებიან ესე იოლად ამ ფორს-მაჟორი გავიგეთ ფორს-მაჟორს აწირდება განმარტება ნუ შეიძლება იურისტების აი ეს გადაუდებელი დახმარება რა პრინციპში ფორს-მაჟორსაც ჭირდება განმარტება მაგრამ ამ შემთხვევაში თავარი პრობლემა რაც ზედაპირზე ვეჩენს არის ის რომ ამ მიზეზის არ უნდა ჩაწერო პრინციპში პასუხის მომკითხავი არავინ არ არის თუ რაღაც განსაკუთრებული დაინტერესების ქვეშ არ მოხდა ამ შემთხვევაში გინდა ფორს-მაჟორი ჩაწერე გინდა გადაუდებელი მაგალითისთვის გუშინ ფლანგვის დირექტორმა გამოქვეყნა ახალგაზრდული ოლიმპიადის შესახებ 2015 წელს რო ჩატარდა საქართველოში, რომლის საორგანიზაციო კომიტეტმაც ტენდერების 95% ჩაატარა პირდაპირ შესყიდვის წესით და დაახლოებით 60 მილიონიანი ბიუჯეტი ჰქონდა 2013 წლიდან 2015 წლამდე ამ ორგანიზაციას. შესაბამისად, აქ გინდა გადაუდებელი ჩაწერე, გინდა რაც ფორს-მაჟორი 2011 წლიდან ემზადებოდა 2015 წლის ოლიმპიადის ჩასატარებლად. ან როგორ ვერ უნდა წარმოიდგინე რა ფორს-მაჟორი უნდა იყოს ან რა გადაუდებელი ის რომ 4 წლით ადრე იცი რომ რაღაცას ატარებ და მაინც შენ ტენდერების 95%-ს პირდაპირ შესყიდვის გამარტივებული წესით ატარებ შენ ეს რაღაც მარტო ერთ შემთხვევაში არ ხდება გარდაუვალი ესე გადაუდებელი ანუ ისე კი არ ესმით რომ გარემო ფაქტორებია ისეთი რომ აი მე ვერ მოვასწარი ადაპტირება და გადაუდებელი არა ბოდიში უნიათოვარ ვერ გავაკეთე აი გადაუდებლად შეიძლება ეგვიგულისხმოთ რომ აი რა ვიცი ბოლოსკენ გამახსენდა რაღაცა და ერთოში ვეღარ ვასწრებ რაღაცა იმის რა ქვია ცეცხლის ჩამოსატანად რამდენი კაცი წავიდა ხელის მოსაკიდებელი 132 კაცი წავიდა და ხო რა იყო თქვენ გაიხალხო ხო შეგეშა იერუსალიმში ხო მიდიოდი შემთხვევით სხვადასხვა ეგ პოსტი რო დადო ფლანგვის დირექტორმა ბევრს ეგ ეგონა იმიტომ რომ ოლიმპიადა აღარ მივაწერეთ პოსტში ხო და ბევრმა ეგ იფიქრა სხვადასხვა ო ის ამგომაზე რო გადმო რამდენი ადამიანი წავიდა მე მგონი ხუმრობდნენ ხო შეიძლება 60 მაყურებელს რო გამიმარტოთ 63 კაცზე იყო ბრძანება ოლიმპიურ კომიტეტში რომ 63 კაცი უნდა წასულიყო კაცი და ქალი ცეცხლის ჩამოსატანად და წავიდა 69-ით მეტი ოღონდ იდენტიფიცირება ვერ ხდება ვინ არიან ოღონდ იდენტიფიცირება ვერ ხდება ვინ არიან ესენი ვინ ზედმეტი ხალხი ვინ წავიდა რა ასე რაღაცა კაცი ზაის მე 100,000 ლარზე ცოტა მეტი დაიხარჯა მე ანუ ათენში გადაადგილებაში იმაში რა ქვია სასტუმროებში ასე შემდეგ და აუდიტის სამსახურმა იკითხა კი მაგრამ ვინ იყვნენ ეს ხალხი და იდენტიფიცირება ვერ მოახერხეს ნათესავები ესე ეწერა ნათესავები შვილი და ქმარი ეწერა აუდიტის საყვარელი მეზობლის ეს ამ შემთხვევაში პრინციპში საინტერესო კითხვა იქნება რა შეიძლება უშუალოდ ამას და პრობლემის გამოსავალი რა შეიძლება იყოს. ერთის დასახვეწი ხო არ არის კიდე ის სისტემა რაც ჩვენ გვაქვს ანუ ეს ციფრული შესყიდვები ასე ვთქვათ და მეორე მხრივ ზოგადად ანუ კანონის აღსრულების პრობლემაც ხო არ დგას და ამ ნაწილშიც რა შეიძლება მოუხერხოთ ხო, სულ ისმის ეს რაც სისტემურად დაიხვეწოს რაღაცა, მაგრამ მე აქ არ ხედავ გამოსავალს, ამას ერთადერთი რაც ჭირდება არის პოლიტიკური ნება. არ არის იდეაში ვერ არსებობს ისეთი ტექნიკური საშუალებები, რომ დააგვიცოს ამ პირდაპირ შესყიდვებიდან თვითონ პოლიტიკური ნება თუ არ არის, რომ ესე არ შეისყიდო, იმიტომ რომ რაც მსხვილი შესყიდვებია, ყველას უკან დგას მთავრობის დადგენილება, ხო? ამ საჭიროა ეს რომ გამოიყენოს გამონაკლისები, აუცილებელი გარემოება, რაღაც გადაუდებელი ამ სპორტში მთავრობის დადგენილება და ეს ნება არ უნდა იყოს და ის შემთხვევაში მართლა ისე არ არის რომ ყოველთვის მის უკან რაღაც კორუფციული გარიგება. სწორედ ეს დგას რომ ბოლო 2-3 დღით ადრე და რაღაც ერთი თვით ადრე მოიფიქრეს რომ რაღაცაა გასაკეთებელი. თუ დაგეგმავ რომ
ნორმალურად 1 წლით ადრე, 6 თვით ადრე არ მოგიწევს ესეთი სწრაფად შეწყიდვა და გეკნება თვეები იმისთვის, რომ გამოაცხადოს ტენდერები და მოიძიოდა ესე შემდეგ და ძირითადად ეს ფაცი-ფუცი და უცებ რაღაცის შეჩერება, თუ კორუფცია არ არის, მაგრამ მაინც დგება აუცილებლობა, რომ სწრაფად შეისყიდონ რაღაც, ეს იმის მაჩვენებელია, რომ საჯარო სექტორი ყავს უნიათო და ელემენტარული ამოცანების შესრულება არ. ანუ 3 დავალებიდან 1-ს აფუჩეჩებენ. უხეშად რო გავთვალოთ, ეგრე გაბონს, რაღაც მესამედი არის პირდაპირ შესყიდვით, ხო? ანუ ესეც ამის სიგნალია. მესამედი სირდება, იმიტომ რომ დიდი ეჭვმა, მაგრამ მესამედი აღარ იქნება და მეორადი შეიძლება. როგორ მოხდა იქ? მაშინ ეგ არის კორუფცია. აქ კიდე მთავარი პრობლემა, რაც ბესო მახსენა არის ის, რომ მუდმივად ზრდადი არის ბოლო წლებში ეს, ხო, 910 მილიონიდან დაიწყო და დღეს არის უკვე მილიარდ ნახევარი. და 910 მილიონი იყო 2014 წელს. შესაბამისად, დიდი შანსია, რომ მესამედი სულაც აღარ იყოს 2018 ან 19 წელს და ნახევარი გახდეს. რაც სასწრაფოდ არის მგონი ამ ნაწილში. ერთი ანუ ხა კარგი რაც გააკეთეს ივლისიდან კიდე იყო ერთი შესყიდვის ტიპი გამარტივებული ელექტრონული შესყიდვები ამოიღეს ის თითქოს აუქციონს ატარებდი მაგრამ 3 დღე ქონდა კომპანიებს რომ წინადადებები წარმოედგნენ რეალურად ეხა სერიოზულ თუ შესყიდვაზე 3 დღეში ვერავინ ვერ მოამზადებდა წინადადებას ხო პროექტთან რაღაც ხართ-აღრიცხვას და ასე შემდეგ ეს კიდევ კარგი ამოიღო მაგრამ სავარაუდოდ ჩემი აზრით ეს კიდევ უფრო გაზრდის ამ პირდაპირ შესყიდვებით რაც მიდიოდა გამარტივებული ელექტრონულ შესყიდვებში ნაწილი წავა ელექტრონულ შესყიდვებში ნაწილი გადმოვა პირდაპირ შესყიდვებში ხო წელს გადანაწილდება ხო მაგრამ შეიძლება 2017 წელს გაზრდილი იყოს მიშვებულია ჟაზამ რო თქვა მაგ თემის ანუ აღარ მომკითხავი არავინ ისედაც არ იქნება რეალურად ამის მონიტორინგი ხო ეკუთვნის სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ანუ გადავსებული უნდა იყოს მიღმა იმ დასკვნებისა რასაც ისინი აკეთებენ ალბათ ძიმე კვალიფიკაციებით ამ თემასთან დაკავშირებით. მათი პასუხისგებლობაა, ხო? მაგაში მე როგორც ვიცი და არც ნახო რომ მონიტორინგის ანგარიშებს აუდიტის ისინი არ მიდიან ისეთ სიღრმეებში, თქვა მე აღმოაჩინოთ ვისი კომპანია იყო, თქვა ანუ ფლანგვის დეტექტორი წავიდა სიღრმეებში და სახელმწიფო აუდიტის სამსახური არ უნდა წავიდეს სიღრმეებში? ნუ ერთი შეუძლია წავიდნენ, მაგრამ რეალობა რაც არის, ჩერდებიან სადღაც. ხო, სადღაც ანუ ზედაპირულად და იქ გააყვედა რაღაც პროკურატურა შეიტანო განაცხადი და საქმე აღიძრა რაღაც ერთობებზე რაღაც. პრინციპში ანუ ხო ზოგადი ინფორმაცია, მაგრამ საკითხი კითხვაც, ანუ სახელმწიფო შესყიდვებს რა წილი უჭირავს მთლიან ბიუჯეტში? ესეც მინდა დავანახო ხალხს, რომ პატარა პრობლემა, ანუ პატარა საკითხზე არ ვლაპარაკობ. აი ბიუჯეტის რა წილი არის სახელმწიფო შესყიდვები? მე არ მახსოვს ზუსტად. მან როგორ არის, იცი 2016 წელს დაიხარჯა 4 მილიარდი ლარი, მაგრამ პირდაპირ გაგებით საბიუჯეტო ფული არ არის, ყველა სახელმწიფო კომპანიებია, ხოფსიპები, თვითონ აი ქვეყნის მასშტაბით ბიუჯეტი 2 მილიარდ ლარამდე შეიძლება იყოს 20%, მაგრამ თუ ახლა ჯამში 4 მილიარდივე საზოგადოების ფულია. უბრალოდ სახელმწიფო კომპანია რომ ყიდულობს თქვა თუ გაფლანგავს კურსის მაინც მოსახლეობას ანუ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი ჩვენი ქვეყნის ფულის მესამედი განიკარგება ცუდად. ხო? ხო. კითხვის ნიშნებია როგორც მინიმუმ. ხო. ეს მინდოდა დამეზუსტება. გასაგებია. მადლობა მეგობრებო. საინტერესო დილისთვის თემა მართლა ამოწურავია და მე მგონი სხვა ენერგიულ ადამიანებსაც დავიმატებთ კიდე. მადლობა ბესო ნამჩავაძეს ამ ენერგიის გაზიარებისთვის საზავაბაშიცესთან ერთად დღევანდელ სტუდიაში და დღევანდელ დილაში. ახლა კი შემდეგი თემა ეს არის სიუჟეტი, რომელიც ეძღვნება 60-მდე აბიტურიენტს. საუბარია საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი, რომელიც წელს პირველად იღებს ამ შემთხვევაში უკვე ბაკალავრებს და უნივერსიტეტში სწავლის საშუალება ეძლევათ მათ, ვინც ახლა დაამთავრეს სკოლაში, შემდგომ წარმატებით ჩააბარეს გამოცდები. უნივერსიტეტმა ბიზნესის ადმინისტრირების საბაკალავრო პროგრამა სწორედ წელს გამოაცხადა და ჩარიცხული სტუდენტების 10%, 100%-იან, ხოლო 20%, 50%-იან დაფინანსებას იღებს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 5 ყველაზე მაღალი რეიტინგის მქონე სტუდენტებს ლონდონის საფონდო ბირჟაზე გამგზავრების შესაძლებლობასაც აძლევს უნივერსიტეტი და კიდევ რას გვთავაზობს სწავლას მოწყურებულებს, ნახოთ სიუჟეტი.
საქართველოს ბანკის უნივერსიტეტმა წელს პირველად ბიზნესის ადმინისტრირების საბაკალავრო პროგრამაზე მიღება გამოაცხადა. 60-მდე სტუდენტს საშუალება ეძლევა დაეუფლონ დარგის ფართო ცოდნას და ისეთ მნიშვნელოვან უნარებს, როგორიცაა მიზნის ჩამოყალიბება და გადაწყვეტილებების მიღება, სტრატეგიული ხედვა, გუნდური და დამოუკიდებელი მუშაობა. სწავლების დასრულების შემდეგ კი მათ საშუალება ეძლევათ კერძო და საჯარო სექტორში მენეჯერული პოზიციები დაიკავონ. საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი წელს პირველად მიიღებს ბაკალავრიატზე სტუდენტებს და ჩვენ საკმაოდ დიდი ხანი ინტენსიურად ვარჩევდით აბიტურიენტებს. საბოლოოდ უკვე ვინც გადაწყვეტს რომ ჩააბაროს ჩვენთან, მიიღებს ძალიან კარგ სარგებელს დაფინანსების, დასაქმების და კარიერული წინსვლის კუთხით. აღნიშნული პროგრამა 4 წლიანია და სტუდენტებს არაერთ უპირატესობას თავაზობს. მათ შორის მნიშვნელოვანია სწავლის დაფინანსების სქემა, რომელიც რეიტინგების მიხედვით განისაზღვრება. მიღებული სტუდენტების 10% 100%-იან, ხოლო 20% 50%-იან დაფინანსებას მიიღებს. ყველა დანარჩენი სტუდენტი სწავლის საფასურის გადახდის მოქნილი და მათზე მორგებული გრაფიკით ისარგებლებს. იმიტომ ჩავთვალე რომ აქ უნდა ჩამებარებინა, რომ სტუდენტებთან დამოკიდებულება არის ყველა უნივერსიტეტისგან განსხვავებული. ყველა სტუდენტს ექნება შესაძლებლობა, რომ პირდაპირ მივიდეს რექტორთან პირდაპირ დაელაპარაკოს დეკანს, იმიტომ რომ ცოტანი ვიქნებით. თან პირველი მიღებაა და ეს პირველი მიღება ძალიან პრიორიტეტული და პრესტიჟული არის და ჩავთვალე რომ ამ უნივერსიტეტში უნდა მესწავლო. 4 წლის შემდგომ მოლოდინი მაქვს რომ ვიქნები ბევრად უფრო განსხვავებული ადამიანი, უკეთესი პიროვნება და უკეთესი პროფესიონალი. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ბანკის უნივერსიტეტმა საგანმანათლებლო პლატფორმამ ურწყუს მხარდაჭერით აბიტურიენტებისთვის 4 საგანში საატესტატო მოდელირებები ჩაატარა. მოდელირებებში სულ 4000-მდე აბიტურიენტმა მიიღო მონაწილეობა, მათგან მაღალი შეფასების მქონე 300 კი შესაბამისი სერტიფიკატები გადაეცათ. მოდელირებებში სულ 4000-მდე აბიტურიენტმა მიიღო მონაწილეობა, მათგან მაღალი შეფასების მქონე 300 კი შესაბამისი სერტიფიკატები გადაეცათ. რექტორის გადაწყვეტილებით ეს აბიტურიენტები, რომლებიც ერთიან ეროვნულ გამოცდებზე 100-ან 70%-იან გრანტს მოიპოვებენ, პირველ სემესტრში უფასოდ ისწავლიან. 5 რეიტინგის მიხედვით საუკეთესო აბიტურიენტი კი, რომელთაც მათემატიკის მოდელირებაში მიიღეს უმაღლესი ქულები და ჩააბარებენ საქართველოს ბანკის უნივერსიტეტში, სრულიად უფასოდ გაემგზავრებიან ლონდონის საფონდო ბირჟაზე. აწარმოეს საქართველოში გერმანული საკონსულტაციო კომპანია GFA Consulting Group-ის ექსპერტებთან ერთად მაღალი საექსპორტო პოტენციალის მქონე სექტორების შესწავლას იწყებს. ქართველი და უცხოელი ექსპერტები ერთად შეაფასებენ სხვადასხვა ინდუსტრიების საექსპორტო პოტენციალს, რის შემდეგაც შერჩეული სექტორების სპეციფიკისა და გამოწვევების გათვალისწინებით შეიმუშავებენ შესაბამის სტრატეგიასა და ექსპორტის ხელშემწყობ შედეგებზე ორიენტირებულ აქტივობებს. პრინციპში დილით პროლოგის ნაწილი იყო, წარუადგინე კიდეც ეს თემა. ზვიად გლივიძე აწარმოეს საქართველოში დირექტორის მოადგილე, იგი ექსპორტის მიმართულებას ხელმძღვანელობს და მე მოხარული ვარ, რომ იგი დღეს არის ჩვენთან ერთად საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობის გიორგი. რატო გახდა საჭირო დამატებითი კვლევის გაკეთება და მით უმეტეს ამაში საერთაშორისო ექსპერტების ჩართვა არის თუ არა ზვიად თქვენი გადმოსახედიდან ადამიანის, რომელსაც ადგილობრივ ბიზნეს ორგანიზაციებში და საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობის ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ, ეს დასტური, რომ სწორუპოვარი კვლევა, სექტორალური, ხას უსვავს სწორუპოვარი კვლევა ექსპორტის მიმართულებით აქამდე არ გაკეთებულა. ან თუ გაკეთებულია, რა დანიშნულება აქვს GFA-ის ჩართვას? მადლობა შეკითხვისთვის პირველ რიგში. მოგზაურობისთვის. მადლობა მოწვევისთვის და პირველად ვარ თქვენ სტუდიაში და გისურვებთ წარმატებებს, ძალიან საინტერესო გადაცემა გაქვთ. რატომ გახდა? ძალიან მარტივია პასუხი. კერძო სექტორი ვითარდება დინამიურად, არის ახალი გამოწვევები, არის ყოველთვის ახალი შესაძლებლობები, ბიზნესი ვითარდება, ფართოვდება სხვადასხვა კუთხით, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ პერიოდულად სულ შევისწავლოთ ახალ-ახალი სექტორები და იმ ღირებულებათა ჯაჭვში კონკრეტულ სექტორში ჩავიდეთ უფრო სიღრმისეულად და ვნახოთ სხვადასხვა შესაძლებლობები, ასევე გამოწვევები. ესეთი პროცესი ყველა ნორმალურ ქვეყანაში, სადაც კერძო სექტორის განვითარებას ხელს უწყობენ, ძალიან მიღებული არის და ბუნებრივი არის და ჩვენ მივესალმებით ყოველთვის ასეთ ინიციატივას, ასეთ საქმიანობას, რადგან გვინდა რომ უფრო მეტი შესაძლებლობა გამოვავლინოთ საქართველოს კერძო სექტორის სხვადასხვა ინდუსტრიებში, როგორც სერვისებში, ასევე პროდუქტების წარმოებაში. Okay. თვითონ სააგენტოსთან დაკავშირებით მე მაინტერესებს კითხვა, იმიტომ რომ სააგენტო მიღმა იმისა, რომ რებრენდინგის პროცესს გადის, სტრუქტურული ცვლილებებიც არის, საკადროს მიღმა, მაინტერესებს სააგენტო შიგნით ამ რეორგანიზაციასთან დაკავშირებით და ცხადია იმ მიმართულებაზე, რომელსაც პირადად თქვენ ხელმძღვანელობთ. კეთილი, ექსპორტის კუთხით გეტყვით, მინდა გითხრათ, რომ სააგენტო აწარმოებს საქართველოში გადადის განვითარების ახალ ეტაპზე, ხდება მისი ინსტიტუციური გაძლიერება
განვითარება და გაფართოება. ექსპორტის მიმართულებით ჩვენ უკვე ფართოვდებით, ახალი დეპარტამენტი ემატება და ეს დეპარტამენტი იქნება პასუხისმგებელი ექსპორტის განვითარებაზე. დღეს არის დეპარტამენტი ერთი, რომელიც მუშაობს ექსპორტიორთა ხელშეწყობაზე და ექსპორტის პოპულარიზაციაზე და ექსპორტის განვითარების მიმართულება პასუხისმგებელი იქნება და იმუშავებს კვლევით, ანალიტიკურ სამუშაოს შეასრულებს და ასევე საგანმანათლებლო კუთხით ვაპირებთ ძალიან აქტიურად ვიმუშავოთ. ორგანიზაციას ექსპორტის მიმართულებით აქვს კონკრეტული სტრატეგია ექსპორტის განვითარების და ექსპორტის ზრდისთვის, რომელიც შემუშავდა წინა თვეში, 2 თვის წინ მოხდა ორგანიზაციაში, როგორც თქვენ ბრძანეთ რესტრუქტურიზაცია, შეუერთდა იქ ინვესტიციების სააგენტო, მაგრამ უშუალოდ შეიმართულება არის ექსპორტი და ექსპორტის კუთხით შემიძლია გითხრათ, რომ არის სრული სტრატეგია, კონკრეტული ამოცანებით, მიზნებით და შედეგზე ორიენტირებული აქტივობებით, რაც მიზნად ისახავს საქართველოს კერძო სექტორში მაღალი ექსპორტის პოტენციალი ინდუსტრიების, ექსპორტის წახალისებას, ექსპორტის განვითარებას, ექსპორტის ინფრასტრუქტურის განვითარებას, ექსპორტის კულტურის ამაღლებას და ექსპორტის შესახებ განათლების პოპულარიზაციას, როგორც უნივერსიტეტებში, ასევე პროფესიულ სასწავლებლებში, ასევე გვექნება მოკლევადიანი კურსები და რაც ძალიან საინტერესო არის მიკრობიზნესისთვის, ეს იქნება მეწარმეებისთვის და მიკრობიზნესისთვის იქნება ძალიან საინტერესო კურსი, ონლაინ კურსი იქნება ქართულ ენაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი, ვისაც კი ინტერნეტი აქვს. ეს არის განკუთვნილი განსაკუთრებით რეგიონებისთვის, რომ მეწარმეებმა სადაც დასაქმებულია 5-10 ადამიანი და უბრალოდ არ იცის ექსპორტის ციკლი ზოგადად რას გულისხმობს, რა ნაბიჯები არის გადასადგმელი იმისთვის, რომ ექსპორტზე გაიტანო და იფიქრო შენი პროდუქციის გატანაზე, მათთვის არის ეს გაკუთვნილი აბსოლუტურად ყველა ციკლის თითოეული პროცესი იქნება აღწერილი აი ამ ონლაინ ტრეინინგში. შეიძლება 2-3 საათიანი ტრეინინგი იყოს, რომელსაც ერქმევა ექსპორტის მართვის საფუძვლები. ეს იქნება საფუძვლებში, მაგრამ თუ მეწარმე მოისურვებს, რომ კიდევ უფრო გაიღრმაოს ექსპორტის მართვაში ცოდნა, ჩვენ გვექნება და სააგენტოს შაშანაც გქონდა ესეთი კურსები. ყოველ წელს ვაპირებთ რეგულარულად შემოდგომაზე და გაზაფხულზე 2 თვიანი მოკლევადიანი უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის ბაზაზე გავაკეთოთ ასეთი სიღრმისეული კურსი, რომელიც გულისხმობს ძალიან პრაქტიკულ кейსების განხილვას, როგორც წარუმატებელი кейსების სოფლიო მასშტაბით ექსპორტის კუთხით, ასევე წარმატებული кейსების განხილვას. ძალიან ვუცლობთ ლაპარაკობთ და დარწმუნებული რომ კიდევ ბევრი ინფორმაციას გაზარება შეგვიძლია, მაგრამ რამდენი ვიკითხო მოიცნო დაგისვათ, როცა ექსპერტების მხრიდან შესწავლაზე არის საუბარი, თქვენ უკვე ფლობთ გარკვეულ ინფორმაციას, უკვე საკმაოდ დიდი ბაზა არსებობს. რისი შესწავლა მოხდება, უკვე არსებულის გაანალიზება მოხდება და სტრატეგიის ამ მხრივ დანერგვა თუ თქვათ ახრიდან მოხდება საქართველოს მასშტაბით ინფორმაციის მოგროვება და შესაბამისად მის სორტირება ინფორმაციის თქვათ სტატისტიკის პირველი კვლევა განხორციელდა 2011 წელს საქართველოს კერძო სექტორის შეფასებაზე. კომპანია დილოიტმა განახორციელა USAID-ის მიერ იყო დაფინანსებული ეს პროექტი. იმის შემდეგ ასეთი ვრცელი კვლევა არ განხორციელებულა. წელს იწყება ახალი კვლევის გაკეთება და სექტორების შეფასება. მაგ დროს გამოიკვეთა 20 თუ 22 სექტორი, რომელსაც ჰქონდა პოტენციალი როგორც ინვესტიციების მოზიდვის კუთხით, ასევე ექსპორტის ზრდის კუთხით, დასაქმების კუთხით და პროდუქტიულობის გაზრდის კუთხით კონკრეტული სექტორების იდენტიფიცირება მოხდა და ამ პროექტმა იმუშავა ამ სექტორების განვითარების ხელშეწყობაზე. თუმცა როგორც ვახსენე, კერძო სექტორი ზოგადად ვითარდება დინამიურად, ხო, სხვადასხვა გამოწვევების წინაშე არის, სხვადასხვა შესაძლებლობები შეიძლება მოხდეს, შესაძლებლობების იდენტიფიცირება მოხდეს, განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც ბოლო 2 წელია ძალიან აქტიურად მიმდინარეობს საერთაშორისო თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებების გაფორმება, როგორც არის ევროპასთან, როგორც მე ბოლო დროს მოხდა ჩინეთთან, ასევე მოლაპარაკებები იწყება ინდოეთთან. აი ამ პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად გამოიკვეთოს და მუდმივად ხდებოდეს ანალიზი კერძო სექტორის სხვადასხვა ინდუსტრიებში. თუმცა რაღაც გეგმაზე როცა ვსაუბრობთ, ალბათ რაღაცა პერიოდი მაინც უნდა იყოს წინასწარ გასასვლელი. რამდენ წლიან გეგმაზე ფიქრობთ, რომ ამ ანალიზის შედეგად გექნება წინასწარ გათვლა და ის ტრენინგები თუ ადამიანების გადამზადებები, აი რაზე იქნება მათთვის გათვლილი? ამ პროექტის ფარგლებში პირველ რიგში მინდა გითხრათ. ბიუჯეტი აი ამ ყველაფრის გათვალისწინებული, როცა გეგმა გაიწერება. ამ პროექტის ფარგლებში წერან ვსაუბრობდი სააგენტოს ექსპორტის სტრატეგიაზე, მაგრამ ამ პროექტის ფარგლებში ეს არის მინდა გითხრათ, რომ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელსაც ახორციელებს გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება GIZ-ს, რომ GIZ-ი მოკლედ სახელი. ამ ორგანიზაციამ GIZ-მა გერმანულ ორგანიზაციამ დააკონტრაქტა გერმანული საკონსულტაციო კომპანია, რომელსაც აქვს მრავალწლიანი გამოცდილება GF
GFA კი და GFA მოღვაწეობს დღეს 130 ქვეყანაში მსოფლიოში კერძო სექტორის განვითარების კუთხით აქვს ძალიან საინტერესო გამოცდილება ეს GIZ-მა შეარჩია თუმცა ამ კვლევის და შეფასების ექსპორტის პოტენციალის მქონე სექტორების პროექტის განხორციელება მოხდება აწარმოების საქართველოსთან ერთად ასევე საქართველოს ექსპორტიორთა ასოციაციასთან ერთად მაგრამ ამის გარდა იქნება ჩართული აუცილებლად კერძო სექტორი იმიტომ რომ აი ამ დოკუმენტის საბოლოო მომხმარებელი არის ქართული კერძო სექტორი ის სექტორები და ის კომპანიები რომლებიც მოღვაწეობენ იმ 4 სექტორში რომელიც შეირჩევა ამ შეთანხმების თანახმად კომპანია GFA იღებს ვალდებულებას რომ შეარჩიოს 4 სექტორი აქედან უნდა იყოს მინიმუმ 2 ახალი ეს შეიძლება იყოს სერვისის ინდუსტრიაში შეიძლება იყოს წარმოების ინდუსტრიაში და ამ 4 სექტორზე შემდეგ შემუშავდება კონკრეტული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა შემდეგი 3 ან 2 წლის ვადით თქვენ ამ გეგმას სავალდებულო შესრულებადად იწესებთ ამ გეგმას თუ იქნება რეკომენდაცია მათი მხრიდან თქვენც რეკომენდაციად იღებთ იცით რა არის პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ეს სტრატეგია იქნება შემუშავებული ქართული კერძო სექტორისთვის ქართული კერძო სექტორის განვითარების მხარდაჭერი ორგანიზაცია არის აწარმოების საქართველოში სააგენტო ამიტომ ჩვენს ინტერესში შედის ყველაზე მაღალი ინტერესი ჩვენი არის რომ ეს დოკუმენტი იყოს ძალიან პრაქტიკული ძალიან ასე ვთქვათ ათვისებული და ძალიან შედეგებზე ორიენტირებული რომ ჩვენ შევძლოთ კერძო სექტორისთვის ამის გამოყენება აი ასეთი ბუდიშკიორგი ერთი პირობიდან გამომდინარე ნიშნავს თუ არა ეს რომ ბიუჯეტის თანხები კვლევაში არ იხარჯება საქართველოს ბიუჯეტის თანხები ამ კვლევაში კონკრეტულად არ იხარჯება ეს ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი კი და ასეთი ენთუზიაზმის ფონზე მხოლოდ ერთი პირობის მიღება მინდა ან კითხვის დასმა რამდენად იქნება საჯარო თავად ეს გეგმა და მისი შესრულების შესახებ რამდენად გვექნება ბუდიკური განახლებული არ მხოლოდ საბოლოო დოკუმენტი საჯარო არამედ მთელი პროცესი იქნება საჯარო და ამ პროცესში იქნებიან ჩართულები როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები ბიზნეს ასოციაციები პროფესიული გაერთიანებები ასევე საგანმანათლებლო ინსტიტუტები და კვლევითი ინსტიტუტები რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ვინც კერძო სექტორის განვითარების კუთხით მუშაობს და მათი კონკრეტული რეკომენდაციების, მათი რჩევების გათვალისწინება მოხდება, იმიტომ რომ ყოველთვის შედეგიანი დოკუმენტი იდება იმ შემთხვევაში, როდესაც საკონსულტაციო კომპანია ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობს იმ სტეიქჰოლდერების ჯგუფებთან, ვისთვისაც ეს უნდა გაკეთდეს. როდესაც ხარისხი არის მაღალი ორგანიზაციების ჩართულობის, ყოველთვის დოკუმენტი ძალიან დიდი შანსია რომ გამოვიდეს ბევრად უკეთესი და პრაქტიკული და შედეგზე ორიენტირებული. როდესაც საკონსულტაციო კომპანია არ თავს იმ სტეიქჰოლდერების ჯგუფს, მაშინ არის პრობლემა, იმიტომ რომ არ ესმის იმ კონკრეტული ბაზრის, ასე ვთქვათ, პულსის ცემა. აი რა შეიძლება იყოს, თუნდაც 4-დან 1, თუნდაც ახალი ან გნებოთ ძველი. თავ შევიკავებ მაგას ის კი რა თქმა უნდა რაღაც ახლა ჩვენ იმიტომ რომ მუშაობთ უკვე ჩვენ გვაქვს რამოდენიმე სექტორი ექსპორტის კუთხით რაზეც მუშაობთ და რასაც ხელს უწყობთ ექსპორტის ზრდის კუთხით და განვითარების კუთხით, მაგრამ გვჯერა რომ ახალი სექტორებიც იქნება იდენტიფიცირებული. ზედმეტი თავდაბლობა არ არის საჭირო. ზვიად ქლივიძეს თავის ბექგრაუნდიდან გამომდინარე გაცილებით მეტი ცნობადობა აქ ექსპორტთან დაკავშირებით. ეს ეხება მის მოღვაწეობას არა ბოლოს შვედეთის საელჩოში, არამედ კიდევ მანამდე საერთაშორისო ორგანიზაციებში და სწორედ ექსპორტის მიმართულებით მუშაობდა. სანამ წაულე კი ვარ თავისი უკიდეგანო ენერგიით დასვლა და ამ კითხვის შერბილებული ვარიანტი იქნება უბრალოდ რომელი მიმართულებით უფრო მეტად გეგმავთ რომ იქნება აქტიური ბაზრები საქართველოს ხშირად მოუწევს ძალიან ამ სტუდიაში ყოფნა ევროპის ბაზარი სადაც თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულება აქვს გაფორმებული თუ აზიური ბაზრები თუმცა ახლა ვაპირებთ უკვე უფრო ფართოდ ურთიერთობის სააგენტოს აქვს ძალიან კაფეოდ განსაზღვრული კონკრეტული მიზნობრივი ბაზრები პირველი არის ევროკავშირის ბაზარი რა თქმა უნდა რაც ამ მნიშვნელოვანი არის ასევე სპარსეთის ყურის ქვეყნების ბაზრები გავქანთის რო ეძახიან თურქეთი ჩინეთი და ასევე ამერიკის შეერთებული შტატები. თუმცა ამ მიზნობრივი ბაზრებიდან არის ბაზრების ჯგუფი, რომელიც არის განსავითარებელ ბაზრებში ჩვენთვის, იმიტომ რომ კარგად შესრულები არ ვართ იმ ბაზრებზე, მაგრამ განსავითარებელ ბაზრებზე სხვა აქტივობებია საჭირო, უფრო მიზნობრივი იმისთვის, რომ შეღწევადობაში დავეხმაროთ კომპანიებს, მაგრამ მეტნაკლებად სადაც უფრო საქართველოს კერძო სექტორი არის ექსპორტის კუთხით წარმოდგენილი იმ ბაზრებში და სხვა ტიპის არის, იქ უფრო სტაბილურობაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი და ახალ ბაზრებზე უფრო შეღწევადობაზე და უფრო რაღაც სწორი სტრატეგიის
განსაზღვრაზე თუ როგორ უნდა შეეხწეს, რომ მე სტაბილურად იმოღვაწეონ ქართულ კომპანიებს. ოჩორის აი ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაში ბევრი ამ კუთხით ხედავდა საფრთხეს, რომ ექსპორტ-იმპორტის ბალანსი ძალიან დაირღვეოდა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ექსპორტი ისე განვითარებული, რომ ასე ვთქვათ, რაღაც ბარიერებს რომ თუ მოუხსნით იაფიან ჩინურ პროდუქციას, ამის საპირწონე, რამე ჩვენც იმდენივე ხეირი ვნახოთ, რამდენი ჩინეთმა. ეს ეკონომიკური თეორიის მიხედვით ცოტა არასწორი, მაგრამ ისე სამართლიანი კრიტიკა. ფორსირებული ამ ხრივ, თქვენი უწყების ფარგლებში აპირებთ თუ არა ამას უპასუხოთ და უფრო ფორსირებულად მოხდეს ჩინეთის ათვისება, თუ უბრალოდ პროგრამაშია, როგორც რიგითი, როგორც ევროკავშირი. მადლობა. საერთაშორისო ვაჭრობა გულისხმობს რას? ის ქვეყნები, რაც არიან მაგრები, ან შეიძლება უახლოეს 5 წელიწადში იყვნენ მაგრები, ასე ვთქვათ, და წარმატებულები იმ პროდუქციაზე აკეთებენ აქცენტს. ანუ საქართველოს პროდუქტი, საქართველოს შექმნილი პროდუქტი, რაც შეიძლება იყოს კონკურენტუნარიანი ჩინეთში, იმ პროდუქტის სახალისება ხდება. ეს პირდაპირ კერძო სექტორიდან მოდის ეს ინიციატივა, მაგრამ მე ის თქმა მინდა, რომ ჩინეთში წარმოებული პროდუქცია, რაც საქართველოში იყიდება და რაც არის ქართული პროდუქცია, იმ ჩინურ პროდუქციასთან ნაკლებ კონკურენტული, ეს გაგრძელდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ქართული პროდუქცია, რაც ჩინეთის ბაზრისთვის არის ახალი, კი, რაც არის ახალი და რაც შეიძლება იქ იყოს კონკურენტუნარიანი, ამაზეა საუბარი, იმიტომ რომ ჩინეთის ბაზრისთვის უცხოა ბევრი რაღაცა, რაც ჩვენთან იწარმოება და ეს არის ზუსტად ჩვენი კონკურენტული უპირატესობა და ამაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი. ვაპირებთ ამ მიმართულებით, აუცილებლად, კი. გავიქვლევთ ჩინეთში რა ხდება, რა პოტენციურად რა შეიძლება იყოს, რა ქართულ პროდუქცია შეიძლება იყოს. როგორც მოგახსენებთ, სააგენტო ძლიერდება და ფართოვდება და მიდის ახლა ინსტიტუციური უფრო გაძლიერება და განვითარება ორგანიზაციის, იქმნება კვლევითი და ანალიტიკური დეპარტამენტი, ექსპორტის განვითარების დეპარტამენტის ქვეშ კვლევითი და ანალიტიკური მიმართულება ძლიერდება რეალურად, სადაც იქნება ზუსტად ასეთი ტიპის კვლევები, კონკრეტული კომპანიების და ქართული პროდუქციის ინტერესებზე და დაყრდნობით, კონკრეტულ ბაზრებზე. ეს შეიძლება იყოს კვლევები ეხებოდეს როგორც არის სავაჭრო ბარიერებზე, სერტიფიცირებაზე, სტანდარტებზე, პოტენციურ კონკურენტების ანალიზზე, ასევე მსგავსი პროდუქტების ანალიზებზე, რაც ძალიან ხელსაყრელი იქნება და პრაქტიკული ქართული კომპანიებისთვის, რომლებიც ექსპორტის მიმართულებით მუშაობენ. ასევე ჩვენ გვაქვს მიდგომა, რომ ექსპორტის მზაობის ტესტს ვავსებინებთ კომპანიებს და ვყოფთ კომპანიებს კატეგორიებად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ ზუსტად 4 კატეგორია არის. ერთი არის კარგად დაფუძნებული ექსპორტიორთა ჯგუფი, ასე ვთქვათ, რომლებსაც 10 წელი, 15 წელი ექსპორტზე გააქვთ. მაგ კომპანიებს სხვანაირი ხელშეწყობა სჭირდებათ. არის მეორე კატეგორია, რომელიც გაფართოვებად ექსპორტიორებს ვეძახით, ესეთი ინგლისურში ტერმინი არის expanding exporters. ეს არის B კატეგორიაში, რომელსაც გააქვს ერთი რამოდენიმე წელია, მაგრამ კიდე აქვს მეტი პოტენციალი, კიდე უფრო გაფართოვდეს. ამ ტიპის კომპანიებს კიდე სხვანაირი ხარდაჭერა სჭირდებათ. მესამე კატეგორიაში შედის კომპანია, რომელსაც 1-2 გაუტანია, მაგალითად ბოლო 2 წლის განმავლობაში შეიძლება 5-ჯერ გაიტანა სიტყვაზე და მეოთხე კატეგორია კომპანია, რომელსაც არ გაუტანია ექსპორტზე, მაგრამ აქვს ძალიან კარგი პოტენციალი რომ გაიტანოს. ამიტომ ჩვენ ყველა ამ 3-4 ჯგუფს ვაპირებთ რომ შევუწყოთ ხელი სხვადასხვა მიმართულებით, მათი ინტერესებიდან და საჭიროებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ მაგალითად ბოლო კატეგორიაში კომპანია, რომელსაც არ გაუტანია ექსპორტზე, შეიძლება ცოტა სარისკო იყოს მაგალითად მსხვილ საერთაშორისო მიზნობრივ ბაზარზე ამ კომპანიის წარდგენა, იმიტომ რომ არ ყოფილა და მას ძალიან სხვანაირი მომზადება ჭირდება, როდესაც გამოფენაზე წავიდეს ან საავტომობილო მისიაში მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ როდესაც BDC კატეგორიას ეხება, რომელსაც გაუტანია ექსპორტზე, ხო, იმას სხვა ტიპის ხარდაჭერა ჭირდება. ასე რომ ჩვენ მიზნობრივად ვუშავთ. ეს საჯარო სექტორს უმართლებს კიდევ ერთ სიტყვი, იმიტომ რომ შემდგომში სრულად ჩამოყალიბდება როგორც ჩვენი რესპონდენტი და ესეთი რევერანსების თუ ნამდვილად არ დამრჩება, თუმცა საჯარო სექტორს უმართლებს. სვიად კლევიძე არის აწარმოების საქართველოს ნაწილი და დირექტორის მოადგილე. ეს არის ძალიან კარგი არჩევანი და ულოცავ ამ სააგენტოს მარიანა მორგოშიას და მთლიანად ეკონომიკის სამინისტროს წარმატებებს უსურვებ. მას ხშირად შევხვდებით ჩვენთან სტუდიაში, ჩვენს სხვადასხვა გადაცემაში, რადგან ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება ექსპორტის მიმართულების ხელმძღვანელი გახლავთ და დირექტორის მოადგილე აწარმოების საქართველოში. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე პაუზაზე და ვიდრე ზვიად კლევიძეს გავაცილებთ. წინასწარ შემიძლია დაგიანონსოთ სრულად განსხვავებულ ამპლუაში. მარიამ ადამიანი წარსდგება რამდენიმე წუთში თქვენს წინაშე, ასე რომ დაელოდეთ საქმიანი დილა რამდენიმე წუთში აგრძელებს მაუწყებლობას.
რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ საქმიან დილას. რა მდგომარეობაა საქართველოში ინტერნეტ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების მიმართულებით, როგორია ელექტრონული ტურიზმის განვითარების ტენდენციები, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ონლაინ სივრცე უფრო მეტად ავითვისოთ და ჩვენი ტურისტული რესურსების პოპულარიზაცია უკეთესად მოვახდინოთ. გეგმები, პერსპექტივები და გამოწვევები ტურიზმის ინდუსტრიაში. ამაზე მარიამ ადამია გვერდება, რომელიც სტუმარს უმასპინძლებს, ეკოტურიზმის ასოციაციის წარმომადგენელი იქნება დღეს მისი სტუმარი. მარიამ, დილამშვიდობის მოგესალმები. მიხარია შენი ამ ამპლუაში ნახვა და წარმატებულ ეთერს გისურვებ, რა თქმა უნდა. მადლობა, დილამშვიდობისა. ანა, გამომდინარე იქიდან, რომ ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების განვითარებამ ფუნდამენტურად შეცვალა ტურიზმის ინდუსტრია და მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ტურიზმის ეკოსისტემაზე. შესაბამისად, დაახლოებით 30 წელზე მეტია, რაც ტურიზმის ინდუსტრია ორიენტირებულია ინტერნეტ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების პოტენციალის ათვისებაზე და დღეს უკვე კომპანიების ძირითადი ნაწილი, ანუ დაახლოებით 95% პირდაპირ თუ ირიბად დაკავშირებულია ინტერნეტთან. მე ამით მათ აქტიურად დაიწყეს თავიანთი პროფილური საქმიანობის გადატანა ინტერნეტ სივრცეში და გლობალურ ბაზარზე ადგილის დამკვიდრებაც. მართალია, რაც ახლა ვთქვი, ახალი არ არის, თუმცა ინფორმაციის სიძველის მიუხედავად საქართველოს ბაზარზე ინტერნეტ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების განვითარება მაინც თავად პრობლემად სახელდება. რამდენად განვითარებულია საქართველოში ონლაინ ტურიზმი და რამდენად დიგიტალიზირებული არის ინფორმაცია ვებში იმისათვის, რომ მეტი ტურისტი მოვიზიდოთ. დეტალებზე უკვე ჩვენს სტუმართან ნატალია ბახტაძესთან ერთად ვისაუბრებთ. დილამშვიდობის და მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და იწყებთ დილას საქმიანად. პირველ რიგში მე მაყურებელს მინდა შევახსენო თქვენ შესახებ ერთი ინფორმაცია, რომ სწორედ თქვენ ხართ ორგანიზატორი იმ ფორუმისა, რომელიც ტექნოპარკში ჩატარდა და რომელიც ინტერნეტ საკომუნიკაციო ტექნოლოგიების განვითარებას დაეთმო ტურიზმის მიმართულებით. სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მოგიწვიეთ ჩვენთან ეთერში და რომ ვისაუბროთ და დავიწყოთ. პირველ რიგში იქიდან მინდა დავიწყო, რომ დღეს უკვე ძალიან მზარდი არის ტურისტების მხრიდან ინტერნეტით საკუთარი ტურების დაგეგმვა, იძენენ სხვადასხვა ბილეთებს და ასე შემდეგ. რომ გითხრათ უფრო დეტალურად, როგორ ფიქრობთ, ქართული კერძოს ტურისტული სექტორი რამდენად გაცნობიერებულად იყენებს ინტერნეტის შესაძლებლობებს და რამდენად სრულფასოვნად იყენებს მათ? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, დილამშვიდობისა ყველას ასევე მინდა ვუსურვო. დიახ, მართალი ბრძანდებით, ჩვენ ივნისში 3 და 4 ივნისს გვქონდა ელექტრონულ ტურიზმის ფორუმი, სადაც ვეცადეთ, რომ თითქმის ყველა ის ძირითადი აქტორი, რომელიც საქართველოს ანუ ელექტრონულ ტურიზმის მიმართულებით მუშაობს, წარმოდგენილი ყოფილიყო. ამას გარდა ასევე მოხდა იმ ადამიანების, ანუ ახალგაზრდა სტუდენტების, რომლებიც ჩვენ შემდეგ უკვე ტრენერებად წავიყვანეთ კახეთის რეგიონში, მათი მომზადება იმისთვის, რომ დახმარებოდნენ კახეთის მცირე და მიკრო მეწარმეებს ზუსტადაც რომ ელექტრონულ ტურიზმში განვითარებაში და ასევე საკუთარი თავის წარდგენაში ელექტრონულ სივრცეში. ამასთან დაკავშირებით ანუ გავაკეთეთ ცოტა პატარა გადახვევას გავაკეთებ უბრალოდ რაც იქამდე მოხდა, ეს იყო ჩვენი მოკლე მიმოხილვა იმ ტურისტული სექტორის, როგორ არიან ისინი წარმოდგენილები კახეთის ტურისტულ სექტორს გულისხმობ ელექტრონულ სივრცეში. პირველი გაოცება გამოიწვია იმან, რომ უფრო მეტი ტურისტული ობიექტი იყო დარეგისტრირებული booking.com-ზე მაგალითად, ვიდრე ჩვენ გვქონდა ეს რეალურად სიაში მოწოდებული სხვადასხვა სახელმწიფო თუ ასოციაციების მიერ. შემდეგ უკვე დეტალურმა ანალიზმა აჩვენა, რომ დარეგისტრირება არ არის იმდენად დიდი პრობლემა, არამედ უფრო დიდი პრობლემა არის აი ამის მართვა. ანუ მათი წარდგენა ელექტრონულ სივრცეში ხდებოდა სტანდარტულად, ანუ ყოველს ერთი და იგივე პროფაილი ჰქონდა ძირითადად. ხშირ შემთხვევაში არ ჰქონდათ ლოკაცია სწორი, ანუ არ ჰქონდათ საკუთარი ადგილი ზუსტად რუკაზე მონიშნული. მაგალითად, აი სიტყვაზე ავიღოთ, თქვათ იყო ერთ-ერთი საოჯახო სტუმრო, რომელიც აბსოლუტურად თელავის სხვა ნაწილში იყო მარკირებული და თვითონ სხვაგან მდებარეობდა. თქვენ პრობლემები ახსენეთ და აუცილებლად უნდა გკითხოთ, როგორი არის ქართულ ბაზარზე ტენდენცია, ანუ რამდენად მარტივად აქვთ მოწყობილი იგივე სასტუმროებს, ტურისტულ კომპანიებს თუ ჰოსტელებს საკუთარი საიტები, ანუ გულისხმობ ტურისტი რომ ჩამოდის, რამდენად მარტივად ჯავშნის ინტერნეტის მეშვეობით სასურველ ტურისტულ პროდუქციას. ანუ როგორც გითხარით, ძირითადად დასჯავშნის ვებგვერდები, რომლებსაც იყენებენ, ძალიან იშვიათად აქვთ საკუთარი ვებგვერდი. ხშირ შემთხვევაში მათ აქვთ ან პირადი პროფაილი Facebook-ზე, იშვიათ შემთხვევაში ჰქონდათ ბიზნესი, როგორც Facebook, ანუ Facebook-ზე, ასევე იყვნენ წარმოდგენილები TripAdvisor-ზე, მაგრამ უბრალოდ იმიტომ, რომ booking.com-ზე იყვნენ, შემდეგ უკვე ისინი იყვნენ ასახულები TripAdvisor-ზე, თვითონ ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონიათ, ანუ იმასაც კი არ მართავდნენ. და ყველაზე ხშირი რაც იყო Airbnb-ზეც და Booking-ზეც იყო
არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში პროფაილი აქვს გაკეთებული სხვა ადამიანს, რომელმაც იცის ინგლისური და კომპიუტერი. ეს ხშირად არის ერთი ადამიანი, ვთქვათ, რაღაცა 5 ან 6 ობიექტისთვის. ძირითადად ერთი და იგივე ინფორმაცია დევს და თვითონ არ იციან ზუსტად რა დევს ინტერნეტში და რა მომსახურება უნდა გაუწიონ. აი ერთ მაგალითს გეტყვით, მაგალითად ერთ-ერთს ქონდა მონიშნული, რომ უფასეთ უწევს, მას რა ქვია, აეროპორტის მომსახურებას, ანუ შესულია ფასში, booking.com-ზე ქონდა ესეთი მონიშნო გაკეთებული და იყო სერიოზულად გაბრაზებული, რომ რას ქვია, არ გადამიხადა აეროპორტში რომ დავხვდიო და მივაკითხო, ამისთვის ფული არ გადამიხადა. აქვე გეტყვით, რომ როდესაც თქვენთან ინტერვიუსთვის ვამზადებოდა, ერთმა ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ ანაკლიაში booking.com-ით დაჯავშნა სასტუმრო, ჯენფესტეთ დასასწრება, თუმცა როდესაც ადგილზე ჩავიდა, უკვე ვეღარ მიაგნო მის სამართ სასტუმროს. ეს თითქოს და დეტალები რამდენად მნიშვნელოვანია და როგორ შეიძლება რომ გამოსწორდეს და ანუ დიგიტალიზირებული რამდენად არის ინფორმაცია ვებში. ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა. ვიტყოდი, ანუ თუ თქვენ გაქვთ დაჯავშნილი სასტუმრო და ვერ აგნებთ, იმიტომ რომ იმ სასტუმროს არ აქვს არც აბრა, არ არის სწორად მინიშნებული რუკაზე, ხო? ხშირ შემთხვევაში ხო უცხოელს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ პირდაპირ ტელეფონზე დაურეკოს მეპატრონეს, ხო, რომელსაც ქართველები უფრო ხშირად ვიყენებთ ამ დამატებით საშუალებას იმისთვის, რომ სწორად მივიდეთ ადგილზე. Google-ის რუკაზე აღნიშნვაც ასევე პრობლემატურია კიდე მეორე საკითხი დღის გამო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არ არის ზოგიერთი რუკაზე არ არის ზოგიერთი ქუჩები მაგალითად აღნიშნული, რომელიც შედარებით ახალია, ხო? ანუ ეს განახლებული ინფორმაცია არ არის. ამიტომ ლოკაციის დადგენას თუნდაც თელავში და სიღნაღში, რაც ანუ გასაკვირი იყოს, ხშირ შემთხვევაში ვაკეთებდით ანუ spot yourself, ანუ შენ რა ადგილზეც იდექი, იმ წერტილს ვიღებდით ზუსტად კოორდინატებს და ამ კოორდინატების მიხედვით დაგქონდა შემდეგ უკვე რუკაზე, იმისთვის რომ ზუსტად სწორად ყოფილიყო მონიშნული. ქავტან ნატალია, მაინტერესებს ასევე თუ კი ონლაინ ტურიზმი უფრო და უფრო დღე უფრო აქტიური და პოპულარული გახდება როგორც საქართველოს ბაზარზე, ასევე მსოფლიოში. მაინტერესებს თქვენი აზრით, გამოუჩნდება თუ არა სერიოზული კონკურენტი ტურისტულ კომპანიებს და დადგება თუ არა მათი არსებობის მნიშვნელობა კითხვის ნიშნის ქვეშ? იცით რა, არსებობა იმდენად კითხვის ნიშნის ქვეშ არ დადგება იმათი, ვინც თვითონ გადაიტანს საკუთარ ბიზნესს ონლაინ სივრცეში ასევე. იმიტომ რომ როგორც გითხარით, ანუ ხა თუ იყო თქვა ადრე ტომას კუკს და ტუის, რომელიც ერთ-ერთი ანუ ეს ორი უზარმაზარი ბუმბერაზი კომპანია არის გერმანულ ბაზარზე და არა მარტო გერმანულენოვან ბაზარზე. ადრე უფრო მეტი თანამშრომელი ყავდა თქვა ოფისებში, რომლებიც ყიდნენ ტურ პაკეტებს, ძირთადად გაყიდვები გადადის ონლაინ რეჟიმში. ანუ ისინი ყიდულობენ ამ პაკეტებს ონლაინ. თორემ მომსახურება ყოველთვის ადამიანმა უნდა გაუწიოს და იმ ონლაინ რეჟიმში გაწეულ მომსახურების უკანაც როგორც წესი ადამიანი დგას. ამიტომ რომ იქ არის სხვადასხვა კითხვები, იმიტომ რომ არ არის ხო ეგრე, როდესაც სტანდარტული არის ყველასთვის მისაღები. ამიტომ ყოველთვის უნდა გაუწიოს ადამიანმა მომსახურება. როგორც გითხარით, ფორმა იცვლება. ის ტურისტული კომპანიები, ვინც მიიღებენ ამ ცვლილებას, ფორმისას და ანუ თვითონაც ამ მიმართულებით განვითარდებიან, არ ამგონია რომ პრობლემა შეექმნათ. უპირატესობების მიხედვით რომ დავყოთ, რა არის მთავარი უპირატესობა ონლაინ ტურიზმის, როგორც კერძო სექტორის, ტურიზმის სექტორის წარმომადგენლისთვის, ასევე თავად მომხმარებლისთვის ცხადია? პირველ რიგში, ანუ სამკუთხედად რომ განვიხილოთ, თქვა თუნდაც იგივე საოჯახო სასტუმროს დაჯავშნა თუნდაც იგივე ანაკლიაში, ხო? ადრე იყო რომ ჩვენ ანუ ტურისტი პირდაპირ ვერ უკავშირდებოდა კონკრეტულ საოჯახო სასტუმროს, ტურისტი უკავშირდებოდა კონკრეტულ სააგენტოს, იმ სააგენტოში ვინც ნახავდა ამ იმეილს, შემდეგ დაურეკავდა ანაკლიაში საოჯახო სასტუმროს. აი სამკუთხედი ფაქტიურად გაირღვა და არის პირდაპირი კონტაქტი მას რა ქვია, ტურისტსა და საოჯახო სასტუმროს შორის. booking.com-ი არსებობს ამ სამკუთხედში, უბრალოდ ის booking.com-ი ამ კომუნიკაციაში აღარ არის. კომუნიკაციის სამკუთხედი გახდა ფაქტიურად პირისპირ და არა ვთქვათ ის სამკუთხედი, რაც იყო იქამდე. და იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტიურად ჩვენი თაობა და ჩვენს შემდეგი თაობა არიან ეგრეთ წოდებული digital natives, ანუ Z generation, რომლებიც უფრო და უფრო გადავდივართ ინტერნეტ სივრცეში. მე ვთვლი, რომ უალტერნატივოა ნებისმიერი თუნდაც მიკრო
მეწარმისთვის საქართველოში და მცირე მეწარმისთვის საკუთარი მომსახურებების ინტერნეტ სივრცეში წარდგენა. და ქართულ ბაზარზე რა არის ონლაინ ტურიზმის მთავარი გამოწვევები? არის თუ არა ეს ინტერნეტიზაცია მაგალითად? აუცილებლად და ჩვენი ეს პროექტი, რომელსაც კახეთში დავეხმარეთ ამ მიკრო და მცირე მეწარმეებს, იყო მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული, ახალგაზრდული ფონდის მიერ დაფინანსებული. ასევე მსოფლიო ბანკი აფინანსებს ჯიტასთან ერთად აფინანსებს შეიძლება ითქვას ინტერნეტიზაციას საქართველოს მოსახლეობის. ფაქტიურად ეს არის არა მარტო იმისთვის, რომ ტურიზმი განვითარდეს, ეს ასევე იმისთვის არის, რომ ინფორმაცია გქონდეთ. იმიტომ რომ შეუძლებელია არსებობდეს თუნდაც საჯარო სექტორი, რომელიც მუდმივად დაეხმარება ტელეფონით, თქვათ, სხვადასხვა მცირე მეწარმეებს ნებისმიერი პრობლემის დროს. ან შეგვიძლია თუ არა ვივარაუდოთ, რომ თუ კი მაგალითად ტურისტულ ზონებში იქნება Wi-Fi, უფრო მეტ ტურისტს მოვიზიდოთ, ან მაგალითად თბილისის ქუჩებში რა იყოს ესე რა ქვია, ინტერნეტი. ქუჩები რამდენად აქტუალური იქნება ამ შემთხვევაში არ ვიცი, მაგრამ აუცილებელია ყოველ შემთხვევაში საოჯახო სასტუმროების და იმ განთა ტურიზმის სექტორის ნებისმიერი აქტორს კონდეს, ანუ მონაწილეს კონდეს წვდომა ინტერნეტთან და იყოს ასევე ინტენსიური მომხმარებელი ამ ტექნოლოგიების. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, რა არის მსოფლიო ტენდენციები, რა მუშაობს, ან რა პრაქტიკა არ გაამართლა იმისათვის, რომ ჩვენ არ გავიმეოროთ შემდეგ უკვე? იცით რა არის, ანუ როდესაც ჩვენ მსოფლიო ტენდენციებს ძალიან ხშირად ვლაპარაკობდით, სავარაუდოდ რამოდენიმე კომპანიის PR-ი გამომივა ალბათ, მაგრამ კონკრეტული სეგმენტისთვის Booking.com-ი ერთ-ერთი ყველაზე მზარდი და წარმატებული კომპანია, ასევე Airbnb-ც ასევე მზარდი და წარმატებული კომპანია. TripAdvisor-ი აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე შეიძლება ითქვას ხშირად მონახულებადი ვებგვერდი, რომელზეც ეკითხებიან სად ჭამონ, სად დაიძინონ, რა ნახონ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ინფორმაცია მუდმივად განახლებულია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ნებისმიერ ტურისტს, როგორც მე წინა ჩემი ვიზიტის დროს ვთქვი ამ სტუდიაში, ტურიზმი არის შთაბეჭდილებები. ანუ თუ ადრე იყო, თქვათ, კომუნისტების დროს, რომ თქვენ მისულიყავთ, უნდა გენახათ ობიექტები, ან თანამედროვე დროს ტურიზმი არის შთაბეჭდილებები. ჩვენ ვოცნებობთ რაღაცაზე და ამ ოცნებიდან მდინარე ნახულობთ რაღაცა შემდეგ იქიდან მოგვაქვს შთაბეჭდილება და ბუნებრივია რომ ამ შთაბეჭდილების გაზიარება გჭირდება და ეს ვებგვერდები იძლევიან ამის საშუალებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ისინი როგორც ნეგატიურ და ასევე პოზიტიური შთაბეჭდილების გაზიარებას ახდენენ სხვადასხვა გვერდებზე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. მე მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენთან პირდაპირ ეთერში იმყოფებოდა ეკოტურიზმის ასოციაციის წარმომადგენელი ნატალია ბახტაძე და როგორც ჩვენ საუბრიდან მოისმინეთ, საქართველოს ბაზარზე ტურიზმის ერთ-ერთი ყველაზე დიდ გამოწვევად ისევ და ისევ ინტერნეტიზაცია და ონლაინ ტურიზმის განვითარება სახელდება. მადლობა მარიამ ადამიანს საინტერესო რუბრიკისათვის, ნამდვილად საინტერესო საუბრისათვის და იმ აქტუალური თემატიკისთვის, რომელიც ამ ზაფხულის პერიოდში კიდევ დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის შესაძლოა გაიდლაინიც აღმოჩნდეს აგვისტოს დასაგეგმად. არ ვიცი, ტურისტულად გეგმავთ თუ არა ლონდონში ვიზიტ, ეს ან შესაძლოა ამ ვიდეოს შესახებ მოყოლილმა ამბავმა თქვენთვის კიდევ უფრო მეტი ინტერესი გამოიწვიოს ბრიტანეთის დედაქალაქ. ლონდონი აღმოჩნდა, რომ ყველაზე დინამიური ქალაქია, მეტად დინამიური ვიდრე სხვა რომელიმე ევროპული ქალაქი. კრიტერიუმები განსხვავებულია, ის სხვებთან შედარებით მეტად შთამაგონებელია, ინიციატივიანი, ინკლუზიური და ინტერნაციონალური, ასე ახასიათებს მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი ქალაქს. როგორ გამოიყურება ევროპის ყველაზე დინამიური ქალაქების ათეული კი შეგვიძლია ახლა გავიგოთ, რეიტინგი მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა შეადგინა და აღნიშნა, რომ მე-10 ადგილზე ციურიხს ათავსებენ, რომელიც მდიდარია ბიზნესმეგობრული, კარგი გარემოთი და უძრავ ქონებაში ინვესტირების კარგი შესაძლებლობებით. მე-9 პოზიციაზე ედინბურგის სახელდება 4 მნიშვნელოვანი საუნივერსიტეტო ცენტრით და შთაგონების მაღალი ხარისხით გამოარჩიეს ეს ქალაქი. სტოკჰოლმის შემდეგ პოზიციაზეა ზრდადი მოსახლეობის რაოდენობა და კარგი ინფრასტრუქტურა და დუბლინი, რომელიც მრავალრიცხოვანი მოსახლეობით, ინკლუზიურობისა და ინტეგრაციის მაღალი მაჩვენებლით გამოირჩევა. მიუხედავად ერთ-ერთი არის ამ რეიტინგში, ის პირველი არის პატენტის რეგისტრაციის რაოდენობათა მიხედვით მთელს ევროპაში. ათეულის ზუსტად შუაში გერმანიის კიდევ ერთი ქალაქი ხდება და ამჯერად ბერლინის
სახელდება. Pirvelis კარგი მაჩვენებელი აქვს რეალურ საინვესტიციო კაპიტალში, ტრანსპორტისა და კვების ობიექტების ნაწილში. ამსტერდამი შემდეგ პოზიციას იკავებს, ოღონდ კიდევ უფრო წინ ინოვაციები, ტექნოლოგიები და საწარმო ჰაბის სახელით ის მეოთხე პოზიციას იპყრობს. ლიდერებშია კემბრიჯი, ინკლუზიურობის და ინოვაციურობის ხარჯზე და პარიზი, ანუ ახალი პარიზი, რომელიც საფრანგეთის დედაქალაქია და მეტროპოლიტენის მიმდებარედ განვითარებულმა არქიტექტურამ განაპირობა ეს ყველაფერი. ინფრასტრუქტურა განსაკუთრებით აქტიურად ვითარდება და პირველ პოზიციას, როგორც გითხარით, ლონდონი იკავებს, რომელიც სოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა ყველაზე დინამიურ ქალაქად დაასახელა. მოკლედ გადახედეთ ქალაქებს, შესაძლოა დასვენებისთვის სხვა კრიტერიუმებს არჩევთ ამ ზაფხულს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ საინტერესო ქალაქთან დაკავშირებით მოისმენთ კიდევ ინფორმაციებს უკვე ახალი სეზონიდან. დღეს ხუთშაბათია, წინ გველოდება რა თქმა უნდა ლიკა ქარდავას რუბრიკა, მაგრამ ეს ყველაფერი რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. როგორც გითხარით, ახალ ლიკა ქარდავას რუბრიკის დრო არის, თუმცა იქამდე მე საინტერესო და ძალიან ლამაზი სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. დარწმუნებული ვარ, $1 მილიონი მხოლოდ გამწვანებისთვის ასეთიანი 6 ნომერში მდებარე მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისი გარდენსის სარეკრეაციო ზონისთვის გამოყოფილი თანხა. სამუშაოების ფარგლებში პირველ ეტაპზე უცხოელ სპეციალისტებთან ერთად ტერიტორიის შესწავლა მოხდა, მეორე ეტაპზე უკვე 4 ჰექტარი ფართობის 10,000-ობით ხემცენარეების დარგვა დაგეგმილი. ამ ყველაფერთან დაკავშირებით კი თათია ჩაფიჩაძე მარც ერთი დეტალი არ გამოტოვა. დარწმუნებული ვარ და სიუჟეტი მოგვიმზადა, რომელსაც ახლა ერთად ნახავთ, შემდეგ კი უკვე ლიკას და მის სტუმარს უმასპინძლებთ. ცხოვრება თანამედროვე ცათამბჯენსა და ბაღის შუაგულში ერთდროულად უკვე შესაძლებელია. თბილისი გარდენსი მომავალ მობინადრეებს არა მხოლოდ კომფორტულ საცხოვრებელ კომპლექსს, არამედ 4 ჰექტარ მიწის ფართობზე გადაჭიმულ მარადმწვანე ბაღს თავაზობს. მხოლოდ ამ მიზნით კომპანია $1 მილიონზე მეტ ინვესტიციას ახორციელებს. სამუშაოების ფარგლებში პირველ ეტაპზე იტალიელ სპეციალისტებთან ერთად ტერიტორიის სრულად შესწავლა მოხდა. საკმაოდ საფუძვლიანად უცხოელი სპეციალისტების მოწვევით და შესაბამისად უცხოური ლაბორატორიების დახმარებით მოხდა დეტალური შესწავლა მიმდებარეობის და მისი ურბანულ გარემოში მოქცევის და შეთავსების თავარი ამოცანის გადაწყვეტა მოხდა აი ამ ადგილობრივი ნარგავების ადგილობრივი მცენარეული საფარის შენარჩუნების მიზნით ზონალური დაყოფა და ყველაზე მთავარი შემდგომში უკვე დამატებითი ბიომრავალფეროვნების შემოტანა აი ამ სივრცეში
წლების წინ ქაოტურად გაშენებული პარკის ადგილას მიმდინარე წლის ბოლოდან ბიომრავალფეროვანი პარკი გაშენდება. ტერიტორიაზე ათეულ ათასობით განსხვავებული ჯიშის ხემცენარის დარგვა იგეგმება, რომელიც საუკეთესო გარემოს შესთავაზებს არა მხოლოდ კომპლექსის მაცხოვრებლებს, არამედ მთელს ქალაქს. პირობითი ზონები და სამუშაო ზონები განისაზღვრა, ესენია სასეირნო ბილიკები, მთავარი მოედანი, ფიჭვის ტყე, რომელიც რჩება შუაგულში, გაზონები, გზისპირა საზღვარი, მწვანე გადახურვა. ეს არ არის უბრალოდ რაღაცა ნახატის გამოტანა, ყოველი დეტალი არის მორგებული ადგილობრივ გარემოსთან, ყოველი დეტალი არის მორგებული მიკროკლიმატთან და სივრცის გაჯანსაღებისკენ არის მიმართული. ტერიტორიაზე ასევე დაგეგმილია ეგრეთ წოდებული მშრალი მდინარისა და ბიოგამჭვირვალე საფარის შექმნა. ასევე სპეციალური ტექნოლოგიების გამოყენებით თითქმის ყველა მიწისქვეშა კომუნიკაცია მწვანე საფარით დაიფარება. იგეგმება რამდენიმე ათეული ათასი ნარგავის ჩარგვა, მანამდე სრულად გაჯანსაღება ან გამოცვლა ნიადაგის სამუშაოების გულისხმობ, გაუმჯობესება ნიადაგის მაჩვენებლების, სადრენაჟის სისტემის შექმნა, როგორც ძირითადი ბილიკების და მოედნებისთვის, ასევე მცენარეული საფარისთვის. ბაღის განაშენიანების აქტიური სამუშაოები მიმდინარე წლის ნოემბრიდან დაიწყება. თბილისი გარდენსის მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი კი მომავალ მობინადრეებს დასრულებული სახით 2018 წლის 1 აპრილს ჩაბარდება. განსაკუთრებული გარემოა საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ჭიჭირის ხმა რომ გესმის და სხვა დანარჩენი ქალაქისათვის დამახასიათებელი ხმაური ამ ყველაფრით გარო დაფარული არის და დარწმუნებული ვარ კიდევ არაერთი სხვა საინტერესო სურნელის შემცველი იქნება ის ბაღი რომელიც ამ გარემოს გაალამაზებს. ლიკა ქარდავა პროფესორი ჯორჯიოჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს თეალომინაძე თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორს უმასპინძლებს და იმ შეგრძნებების შესახებ რომელიც აქ შესაძლოა რომ მომავალმა ცხოვრებლებმა მიიღო დარწმუნებული უფრო მეტ საინტერესოს გვეტყვია. ანა მოგესალმები, დილამშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. მართლაც რომ სიმბოლურია სატელევიზიო სეზონის ბოლო გადაცემაში, უძრავი ქონების ბოლო რუბრიკაში, გამწვანების და მწვანე ლანდშაფტის თემაზე საუბარი, რადგანაც ჩვენ არაერთხელ აგვინიშნავს ჩვენს წინა გადაცემებში, რომ დეველოპერული პროექტის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია სწორედ გამწვანება, მწვანე ლანდშაფტი და რეკრეაციული სივრცის შექმნა, რაც ერთიანობაში ქმნის მაცხოვრებლის განსაკუთრებულ კომფორტს. ძალიან დიდი მადლობა თეიკო, რომ ხარ კლავაც ხარ ჩვენი სტუმარი. თბილისი გარდენსი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე არის მართლაც გამორჩეული პროექტი, როგორც თავისი ასე ვთქვათ ამერიკული არქიტექტურით და დიზაინის კონცეფციით, ასევე იმ ბუნებრივი მოცემულობით, იმ მწვანე საფარით, ლანდშაფტით და ეკოკლიმატით, რაც ჩვენს სიუჟეტშიც ვიხილეთ და ალბათ თითოეულ მოქალაქეს შეუძლია ადგილზე ნახოს, როდესაც ესტუმრება თქვენს კომპლექსს. მოგესალმებით. მადლობა. ეს თემა მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ვფიქრობ, უშუალოდ ჩვენთვის, როგორც დეველოპერებისთვის, ჩვენი მომავალი მაცხოვრებლებისათვის, ასევე ზოგადად ქალაქისთვის და ასევე რაღაც გარკვეულწილად ვფიქრობთ, რომ შეიძლება ვიყოთ მაგალითი სხვა დეველოპერებისთვის, როგორც შეიძლება ამ მწვანე თემის, ასე ვთქვათ, განვითარება. სწორად გეთანხმებით, რომ ეს არის რაღაცა ისეთი სანიმუშო პროექტი და ძალიან კარგი მოდელი იმისა, თუ როგორ შეიძლება ქალაქი განვითარდეს აი ამ საცხოვრებელი უძრავი ხოლმე რომ ის თბილისი გარდენსი არის მწვანე კუნძული ქალაქის ცენტრში. რა თქმა უნდა, ზოგადად საქართველოს მწვანით ასე ვთქვათ, მეტით მოცემულია ეს მწვანე ჩვენი ლანდშაფტი, თუმცა რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს უნდა მოვლა, ამ ყველაფერს უნდა განაშენიანება და ასე შემდეგ. ქალაქის ცენტრში ჩვენ რეალობაში სამწუხაროდ დღეს მწვანე არის უკვე დეფიციტი. ჩვენი ადგილი, სადაც თბილისი გარდენსი მდებარეობს, სიუჟეტიც აღნიშნეთ, ბუნებრივად არის უკვე ძალიან გამწვანებული. თუმცა და სწორედ ეს იყო ინტერესი, სწორედ ინვესტორების კონკრეტულად ამ მიწის ნაკვეთის შეძენისა და ამ ადგილის განვითარების. და რაც თავარია, ანუ ამ გამწვანების შენარჩუნება ხდება მაქსიმალურად და მისი გამდიდრება. აღნიშნია, რომ ზუსტად ცათამბჯენის პრინციპი გამომდინარეობს იქიდან, რომ მაქსიმალურად პროექტი განვითარებული იყო ვერტიკალურად და არსებული გამწვანება შეგვენარჩუნებოდა.
დაუჩვენებინა. თუმცა ეს გამწვანება, რომელსაც ჩვენ დღეს ვხედავთ და სიუჟეტშიც ვნახეთ, არის თვითნებურად გამწვანებული ამოსული. ეს იყო მოუვლელი ტერიტორია. ყველა ცოცხალ ორგანიზმს, მათ შორის ხეებსაც ჭირდება მოვა. ჩვენთან სამწუხაროდ არსებობს რაღაცა სტერეოტიპი, რომ რაღაცა მოჭრა, შეცვლის პროცესი ეს აუცილებლად რაღაც უარყოფითთან არის დაკავშირებული. ამ დროს თუ არ მოუვლით ამ ხეებს, სწორედ არ გავაკეთებთ ყველა შესაბამის პროცესს, გასვლა, შეწამლა და ასე შემდეგ, ისინი ხმებიან და არამც თუ მხოლოდ თვითონ ასე ვთქვათ აზიანებენ ირგვლივ მყოფ ხეებსაც. ჩვენს ტერიტორიაზე მოხდა, რაც ყველაზე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ამ თვითონ გამწვანების პროექტის დაწყების ადგილობრივი ლანდშაფტის შესწავლა. აღწერილი გვაქვს თითეული ხე, თითეული ნარგავი, რომელიც ჩვენ გვაქვს. რა თქმა უნდა, ზოგიერთი იმიტომ, რომ უკვე გამხმარია საჭიროებს მოჭრას და ის მარტივად შეუარაღებელი თვალითაც არის ამის დანახვა შესაძლებელი. ყავდა შესაბამისი სამსახურები, რომელიც როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო მოხდა ამ ყველაფრის აღწერა. და უკვე შემდეგი ეტაპი არის დამატებით, რა თქმა უნდა, ლანდშაფტის გამწვანება. ამ პროექტზე იმუშავა თვითონ ლანდშაფტის პროექტზე ქართულ კომპანიასთან და იტალიურმა კომპანიამ. ამ კომპანიასთან ჩვენ უკვე გვაქვს ის პოინტის ფარგლებში მუშაობის გამოცდილება და თბილისის გარდენსის შემთხვევაში დამატებით უშუალოდ გამწვანებაზე გამოყოფილი არის $1 მილიონი. დამეთანხმებით საკმაოდ სოლიდური ბიუჯეტია და რეალურად ანუ ჩვენს რეალობაში არ ვართ ასე ვთქვათ განებივრებულები. ესეთი მიდგომებით, რატომ გადაწყვიტეთ ისედაც ანუ ბუნებრივად საკმაოდ მწვანე გარემო იყო. რატომ გადაწყვიტეთ ესეთი ინვესტიციის გაწევა, დროში როგორ მოხდება, ასე ვთქვათ, აი ამ ლანდშაფტის მოწყობა და რა სიახლე შემოიტანეს იტალიელებმა გამწვანებაში? იცით რა არის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ მწვანე კუნძული და ეს სიმწვანე არის ჩვენი კონკურენტული უპირატესობა, რა თქმა უნდა, ადგილობრივი არსებული გამწვანება უკვე რაღაც საფუძველს გვაძლევს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი და შესაბამისად არ იყო საკმარისი, რომ გაემართლებინა პროექტის ეს კონკურენტული უპირატესობა, იმიტომ რომ ამ მწვანე საფარს ჭირდებოდა მოვლა, ჭირდებოდა განვითარება და შესაბამისად ზუსტად აი აქედანვე დავიწყეთ. იტალიელებმა, რა თქმა უნდა, ინსპირაცია, როდესაც შეისწავლეს ადგილობრივი ბაზარი იყო თბილისის არქიტექტურა და თბილისის ლანდშაფტი, შესაბამისად პროექტის დაგეგმვისას ეს იქნებოდა მოსაპირკეთებელი ქვა, თუ სარბენი ბილიკების მოსაპირკეთებელი მასალა, ყველაფრის ინსპირაცია და დიზაინი წამოვიდა სწორედ თბილისის ლანდშაფტიდან. მნიშვნელოვანი იყო, რომ ზუსტად შეესწავლათ ადგილობრივი ეს მიკროკლიმატი და ყველა ის დამატებითი მცენარე, რომელსაც ჩვენ ადგილზე შევიდნენ, თუ რიგი მცენარეები ჩამოგვაქვს უცხოეთიდან და ესეც გარკვეულად რაც სიამაყით ვიძახით, რომ გვექნება გარკვეული ისეთი ენერგები, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით არ არსებობს და ჩვენი პროექტი იქნება ამითაც გამორჩეული და უნიკალური. და უკვე დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ამ არსებულ გამწვანებაზე დაშენების პროცესი გამწვანების კუთხით. პროექტი უკვე დასრულებულია, ამ ეტაპზეც უკვე მიმდინარეობს გარკვეული მიწის სამუშაოები და უკვე ნოემბრის თვიდან დაიწყება უკვე მთლიანად ლანდშაფტის, ასე ვთქვათ, განვითარება. იმიტომ რომ როგორც სიუჟეტში აღნიშნეთ, პროექტი სრულდება მომდევნო წლის 1 აპრილს და πρოექტის ჩაბარებასთან ერთად მაცხოვრებლებს ექნებათ უკვე სრული ინფრასტრუქტურა, რაც მოიცავს ტერიტორია ერთიანად დასრულებული სახით ჩაბარდება მაცხოვრებლებს. უშუალოდ ეს ლანდშაფტი რა ზონებისგან იყოფა, თუ შეგვიძლია ეს რა თქმა უნდა, და როგორ ერწყმის რეკრეაციულ ზონას, რადგან სახლში თბილისის გარდენში გათვალისწინებულია გარკვეული ველნეს ინფრასტრუქტურა, ეს არის საცურაო აუზები, სავარჯიშო დარბაზები. აი ამის შერწყმა როგორ ხდება? როდესაც ვსაუბრობდით რაღაცნაირად დასავლური სტანდარტის მშენებლობა, დასავლური სტანდარტის ცხოვრების სტილი, ჯანსაღი ცხოვრება, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ერთად რაღაც შერწყმულად ფუნქციონირებს და არ არსებობს ერთი მეორეს გარეშე. ანუ შენ რო ივარჯიშო დაბინძურებ, რა თქმა უნდა, ის როდესაც ვსაუბრობთ იდეალურ გარემოზე. ჩვენ შევეცადეთ და ვცდილობთ, რომ იდეალურთან მიახლოებული გარემო შევქმნათ. ერთი რომ ჩვენი პარკი, რომელიც არის მთლიანად ეს ჩვენი ტერიტორია არის 4 ჰექტარი, შესაბამისად ნაწილი არის უშუალოდ რეკრეაციული ზონისთვის დათმობილი. დაგვიყვეს იტალიელებმა ესე რაღაცა ლოგიკურ და მომხმარებლისთვის მორგებულ ზონებად. ეს არის რა თქმა უნდა სასეირნო და სარბენი ბილიკი და თქვენ უკვე ტერიტორიაზე შეძლებთ ნახოთ ის კონტურები უკვე გაკეთებულია, მზადდება, ასე ვთქვათ, სამუშაო მზადის მიმდინარეობს. ეს არის ფიჭვის ტყე, ფიჭვის ხეები უკვე მრავლად არის, რომელიც სიუჟეტში ჩანდა და შესაბამისად მაქსიმალურად ვინარჩუნებთ ამ ტყეებს და ვამატებთ კიდევ დამატებით, რომ ეს იყოს მართლაც რაღაცა ტყე და რაღაც განსაკუთრებული მიკროკლიმატი. მთავარი მოედანი, რომელიც ტერიტორიის ყველაზე სამხრეთ ნაწილში მდებარეობს და ეს არის ყველაზე მზიანი წერტილი.
რა თქმა უნდა, მწვანე საფარი, რომელიც დღეს ძალიან რაღაც აქტუალური ტრენდია, როგორც პრინციპში საქართველოში განსაკუთრებით საზღვარგარეთ, ეს მოიცავს, რომ ჩვენი მიწისქვეშა კომუნიკაციები და ჩვენი მიწისქვეშა პარკინგი იქნება დაფარული მწვანე საფარით. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, იქნება გაზონები და იქნება გზის გამყოფის სპეციალური გამწვანებული ხაზები, რაც უზრუნველყოფს ერთის მხრივ შიდა ტერიტორიის გამოყოფას, იმისთვის, რომ მაქსიმალურად რაღაც მოწყვეტილი იყოს ნებისმიერი ტიპის ტრანსპორტის გამონაბოლქვ და ყველაფერი და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ვიზუალურად კარგად გამოიყურებოდეს. თეიკო, და კიდევ ერთი კითხვა, ძალიან მოკლედ, ალბათ პოტენციურ მაცხოვრებლებსაც დაინტერესებთ. ეს ყველაფერი ხომ არ აძვირებს ცხოვრების ღირებულებას ამ სახლში, ანუ ეს კომფორტი. ეს ყველა ჩვენი, ასე ვთქვათ, დამატებითი უპირატესობა და ფუნქციონალური ნაწილი, რომელიც გვაქვს, რაც არის აუზი, სავარჯიშო დარბაზი, დიდი ლობი, კონსიერჟე. ეს ყველაფერი არის ეგრეთ წოდებული სერვის ჩარჯი, ანუ ჩვენ ბაზარზე უკვე პრინციპში არის ამის პრაქტიკა, დაახლოებით ფასი 80 თეთრიდან ლარნახევრამდე, 2 ლარამდე მერყეობს, ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება ლარნახევარი. რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რო ავიღოთ ახლა ნებისმიერი ადამიანი თუ დადის მაგალითად საცურაო აუზზე და ჩვენ გადავხედავთ საცურაო აუზის ფასებს, ხო? ეს ერთი ადამიანის აბონემენტის თანხა სრულად დაფარავდა დიდი კვადრატულობის სახლს. ამ შემთხვევაში ჩვენ ეს ვფიქრობთ, რომ ძალიან კონკურენტუნარიანი ფასია და პირიქით, ანუ თუ ადამიანისთვის რეალურად ეს ყველა კომპონენტი მნიშვნელოვანია და იყენებს ყველა ამ იგივე საცურაო აუზს თუ სავარჯიშო დარბაზს თუ რაღაც არბენსივს, პირიქით ეს ყველაფერი საერთო ჯამში უფრო ეკონომიური მოდელი გამოდის. ბევრად უფრო მეძღებულობს. და ბევრად უფრო მეძღებულობს. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო მიმოხილვისთვის, ჟურნალის მადლობა სიუჟეტისთვის. ჩვენ თვალყურს მივადევნებთ პროექტის განვითარებას და დასრულების ეტაპებსაც აუცილებლად გავაშუქებთ. ვინაიდან დღეს არის, ასე ვთქვათ, სეზონის ბოლო რუბრიკა, განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრა ჩვენს პარტნიორ კომპანიებს კვადრატი, უძრავი ქონება, აქსისი, SEO დეველოპმენტი, თბილისი გარდენსი, ყველას, ვინც ჩვენთან ერთად იყო, ვისთან ერთადაც ვაშუქებდით საინტერესო, ასე ვთქვათ, სიახლეებს, ტენდენციებს და განსაკუთრებული მადლობა საქმიანი დილის მთელს გუნდს ესეთი საინტერესო თანამშრომლობისთვის და პარტნიორობისთვის. მაყურებელს კი ერთგულებისთვის და საინტერესო ჩართულობისთვის. მადლობა ლიკა შენ, იმისთვის რომ ასეთი საინტერესო რუბრიკებით იყო საქმიანი დილას ავსე მთელი გასული სეზონის განმავლობაში. მადლობა ნამდვილად საინტერესო სტუმრების წარდგენისათვის და მათი გაცნობისათვის, იმ შესაძლებლობისათვის, რომელიც ამ რუბრიკაში საქმიანი დილის მაყურებელს ეძლეოდა, რომ მიიღო საინტერესო, პრაქტიკული და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ინფორმაცია იმისათვის, რომ სწორი არჩევანი გააკეთონ უძრავ ქონებაში ინვესტირებისათვის. მადლობა ლიკა ქარდაოს კიდევ ერთხელ და მე მაყურებელს მხოლოდ შემიძლია უთხრა, რომ მხოლოდ ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით ამ სეზონის ბოლო გადაცემაში, თუმცა იქამდე ნამდვილად საინტერესო ეთერები გეულდებათ. რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი უნდა დაიწყოს და ტრადიციულად 3-ზე და გვიან საღამოს 22 საათსა და 45 წუთზე ბექა ბაციკაძე ჩავაყენებთ საქმის კურსში. ხვალ დილის 8 საათზე შევხვდებით.